Colegii, გავაგრძელოთ ხდომა, შემოგვიერთდებიან სხვებიც. Ჩვენ მოვისმინეთ მთავარი პროკურატურის პოზიცია, რეკომენდაციებთან დაკავშირებით და ქალთა ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლის პრევენციულ ღონისძიებებთან დაკავშირებით. Ეხლა მოუსმენთ შინაგან საქმეთა სამინისტროს. Მოვბრძანეთ ბატონ ზვია, ზვია დოქროპირიძე, იურიდიული სამართველოს უფროსი. Მოგესალმებით. Mă salvăm comitet, veți șaurte pe salutul Patos, rad să-și gălbuli procuratorul Spridan, Adam este subredat comitetul Spridan, este pormaci, este mișoare, însă trebuie să cahilul asta dacă au și rebit. Ce nu de când vei hilot, trebuie să ucești salut, după asta dacă au și rebit, șecul samu și au cupis, parle și tasmuli. Problema ta lui Sakit Hebi, romelica, iho, ski națiile, progonoski procuratură, adresate de procuratură, smartul lui, națiile șehe, buta și negă sau tasam stos, pe șehe, este vizalien. Moclet, tunța informativul, ca să pasă și samu și au cupis parle și tasmul și chitreb, sală dobis parle și asebe. Când au ajuns cum și Sahul Dansul, Angariștan, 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 Sahul Dansul, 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 Da, dam zim da tu gamarti da tu șansu bukta, am asta ca și rabit. Muga se neptrom, sogada cine ca sa samisto sa midgoma, komareops, imaširom, irkites politica unda cam ca stres, imtorom es ariho. Mokrodi canon de obis mihedit, ce se va misi regulație, bi adecvatura, ca sa zguli, ocea stal dobis sa kitreta na ca și rabit. Regulismul, și negăsată Samsung, inițiile bit, tam tarubis, inițiile bit, ați armut genul, siscli samartis, codeșit, sclubis, proiect, ițit ca rob, asosna mexe, pirul prima muh și muhli calib de bahari redacțit, tam pirul inațilit, catolic se nebuli, sancția se mateva, tauis, sclubis, acuta, holul meu renațilit, catolic se nebuli, danașa ușade în șerhova și tamate bitikneba, catolic se nebuli, sancția etitlit, dan, Samsung, de tauis, sclubis, acutit, ta, acuem, cred că tromes, Suglebebi, ca u adulep, și negăsă pe samstos, adecvatul e gribă, se cansă cu trept agresivului, da, muzalate, se ghi, muzalate, pire, bismimar, trumul lui Chadin, Daneșa Usta, triemde, când tot pirul din ațelit, ca toți sunt Daneșa Usta, Chadin, și tot și poliția Sarconda, asiscli samar, trebuie să sit, tak, au biscuit, zibis, gamu, enebis, uplebă musili, bam, tom, scanul proiectiv, cu practic, urat, mesa, mosmeni, tu mega uides, mesa, mosmeni, sa porma, ci ga iara, eu duc, sa câte comitete, da, plena usclomaze, mohteba, Mocșe nevoile pe rismi, că anul practic, că anchi va câine gândi nere, ședem pe bisteta, ascun să fie tminte autcuarom, rătcam unde politica upromete, atcăteba, zâlă dobis perușii, maciuris. Ochiș zâlă dobis, da, câtă mărt zâlă dobis, cuțit. Tângastole se nevoile, asta ambulis conunții smut, xona biro, melitza ochiș zâlă dobas, tânziul garum văd că anchi laus. Și să vă amisat, ați evita tu negadei sincios. O credic anum de vluba, da, maciului s-a susținut de exupirul prima buhliț, am din at șegli barba am buhma, u pasul cu sabu, ce am și Stambulis conunții, te-a catolic sine cu camuț, eu psa nazic, ide cargat tau pe tebi, ce am uhali de vit. Principiul și am tema asta dacă au și rebulia, se vei calificații, problema, aristoara, calificații, problema, o ce cea din tane și au leptan, dacă au și rebit. Ce am credut rom, aceste probleme bi, și nici nu e băgând să cutre bicătski setabze, iho, cargoul își percheba, ordere bicămut să mișc cutre tizit cu rom, poliția bi duarat cargo, tabneul obas condă adgiri odată când voi să tau idan mi-e parlamentul mi-e vasos da mi-e superiorul prima mukli, da, să că muklat cani să scurtă neșauli, ochiș că zâlă do bisperoși, cargoul zile tam garem obam și am cira ordere bicău din obat, tumca ce am mi-e vătăsă am mișc omebi. Da, sclubă biciovitane, ce smar gul, anul de obași, rom, danașa urisa, mimdina camuzie, mimdina rubia, arcopil, o șemă perheblicarul, șemă cabel, ordere, bis camuzie, mas taca uși rabit. Tumca, scoa problema, zic, mi-a cam mahul, urat greba. Холот ваксин ну ес проблема да ар чаугрмавде кэдзот мететмете პირველ პრიმა მუხსა და 126 პირველ პრიმა მუხს შორის გარკვეული კვალიფიკაციის პრობლემა პრაქტიკაში ჩვენ მაინც ხედავთ რადგანაც ერთიც ძალადობრივი დანაშაულს ეხება
და ამ 11 პირველი პრიმაც ეხება ასე ჩამონათვალია მოცემული იმ დანაშაულებისა თუ რომელი დანაშაულები შეიძლება ჩაითვალოს ჩადენ დანაშაულებად და გარკვეულ გადაფარვას შეიძლება ქონდეს ადგილი ამიტომ ამას კარგი ანალიზი ჭირდება კარგი დაფიქრება და სტამბულის კონვენციებიდან უფრო მეტად უნდა მოვიდეს სისხლის სამართლის კოდექსის კოდექსი შესაბამისობაში. როდესაც დაიწყება მთლიანობაში ამ კონვენციის სტამბულის კონვენციის იმპლემენტაციის მიზნით შესაბამისი საკანონმდებლო აქტის მომზადება, რა თქმა უნდა, ეს საკითხები უფრო მეტად იქნება, უფრო მეტი ყურადღება იქნება შინაგან საქმეთა სამინისტროს მხრიდან დათმობილი. აქ იყო სტატისტიკაზე საუბარი, სტატისტიკაზე პროკურატურამაც ისაუბრა, ისაუბრა პროკურატურამ გარკვეულწილად თუ რატომ არის ხოლმე გარკვეული ცდომილებები და უშეჩელო პროკურატურას და შინაგან საქმეთა სამინისტროს შორის და აქვე დააფიქსირა, რომ პროკურატურა დევნის სტატისტიკურ მონაცემებს აღრიცხავს ხოლმე. თუმცა ჩვენც აღვრიცხავთ დევნის სტატისტიკურ მონაცემებს, მაგრამ პროკურატურას უფრო მეტი სიზუსტით გააჩნია, რა თქმა უნდა, ეს მონაცემები, თუმცა გამოძიების დაწყების კუთხით, რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს ეს მონაცემები. და ანუ ამაზე იყო საუბარი, მე დეტალურად ახლა აღარ შევჩერდები, იმიტომ რომ ალბათ უფრო საინტერესო იქნება კითხვების ფორმატში გადასვლა. ხო, ერთი შემიძლია მხოლოდ გითხრათ 2014 წლის განმავლობაში, ესე იგი 126 პირველი პრიმა მოხლი დაიწყო გამოძიება 626 ფაქტთან დაკავშირებით. რაც მე მგონი ძალიან შთამბეჭდავი ციფრია, ამ შესაბამისად პოლიცია ახდენს ყველა თითქმის ყველა ძალადობის ფაქტზე ახდენს უკვე ადეკვატურ რეაგირებას. მე აქვე დავაკონკრეტებ, რომ იწყება შეიძლება დაიწყოს 126 პირველი პრიმა მოხლი და მოხდეს შემდგომში გამოძიების ინდივიდუალურად გადაკვალიფიცირება, შეიძლება სხვა მოხლი დაიწყოს შემდგომში თუ ოჯახის წევრების შემადგენლობა დაკონკრეტება, შეიძლება პირიქით ამ მოხლით მოხდეს გადაკვალიფიცირება, მაგრამ ის ციფრი, რაც ჩვენს მიერ იყო დასახელებული, სწორედ 126 პირველი პრიმა მოხლით დაწყებულ გამოძიების ციფრია, რომელიც მე მომაწოდეს ჩემმა კოლეგებმა. იყო საუბარი 53 მუხლის სიძულვილის ნიადაგზე და ეს დისკრიმინაციის ნიშნების მიხედვით ჩადენ დანაშაულებთან დაკავშირებით, რომ არ ხდება მიდითებები და არ ხდება შესაბამისი სტატისტიკური მონაცემების დამუშავება. ამ კუთხით ჩვენ პროკურატურასთანაც ნასაუბრები ვართ, გავლილი გვაქვს თემა და არის გარკვეული ტექნიკური პრობლემები, რომელიც მოგვარებადია ალბათ პროკურატურის და შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ. მე ამას დაკავშირებით მინდა გითხრათ, ალბათ ფართო საზოგადოება მიცის და სახალხო დამცველის აპარატმაც იცის, ალბათ ჩვენ გამოვიცეთ მითითება დისკრიმინაციის სწორედ იმპლემენტაციის, აი მუხლის იმპლემენტაციის და პრაქტიკაში გამოყენებას დაკავშირებით. სახალხო დამცველის რეკომენდაცია იყო, რომელიც შეეხება შინაგან საქმეთა სამინისტროს და გამოძიების ფორმატში და ფარგლებში, რომ მოხდარიყო ამ მუხლზე მითითება და უფრო მეტად ყოფილიყო გამოყენებული ეს მუხლი, ამ მუხლზე მითითება ყოფილიყო. ჩვენ გამოვიცეთ მითითება, ბატონი უჩა ალბათ საქმის კუშია ამ მითითების შესახებ, სადაც ფაქტობრივად ინფორმატიული ხასიათის არის ეს მითითება, მოცემულია თვითონ ეს დისკრიმინაციის კანონის მცირედი აღწერილობა, განმარტება და მითითება არის გაკეთებული საგამოძიებო ორგანოების მიმართ, გამოძიებლების მიმართ, რომ თუ დაუშვათ ესეთი ნიშნების შემცველი გარემოებები გამოვლინდება გამოძიების პროცესში, აუცილებლად და მიუთითონ თავენ საგამოძიებო მასალებში, საგამოძიებო დოკუმენტებში 53 მუხლიც ასევე. თუ იქნება, რადგანაც ეს შემდგომში უკვე გააადვილებს, რა თქმა უნდა, სტატისტიკური მონაცემების წარმოებას და შემდგომში უკვე უფრო დეტალური ინფორმაცია გვექნება ჩვენ ამას დაკავშირებით. შემდგომი კითხვა იყო ასეთი, რომ სპეციალური დანაყოფები შექმნა თუ იგეგმება ოჯახში ძალადობის თემატიკას დაკავშირებით. პროკურატურის პოზიცია მოგვისმინეთ, რომ ამ კუთხით ახდენენ ხალხის გადამზადებას პროკურორების და შესაბამისი კომპეტენტური პირების. Ну ჩვენც რა თქმა უნდა ვახდენთ გადამზადებას პოლიციელების, გამოძიებლების, გასუწეს დაახლოებით 1000-მდე ადამიანი გადამზადდა სპეციალურად ამ მიზნით ოჯახის ძალადობას დაკავშირებით და პარალელურ რეჟიმში, ნუ ამ სათვალავში რა თქმა უნდა არ შედის, არ შედიან ის პირები, რომლებიც სხვადასხვა საპოლიციო პროგრამების ფარგლებში გადიან მომზადება გადამზადებას, მაგალითად უბნის ინსპექტორთა მომზადების სპეციალური საგანმანათლებლო პროგრამის ფარგლებში, დეტექტივ გამოძიებათა მომზადების სპეციალური პროფესიული მომზადების ფარგლებში, პატრულ ინსპექტორთა მომზადების სპეციალური საგანმანათლებლო პროგრამის მომზადების ფარგლებში და შესაბამისად სადაც შედის რა თქმა უნდა ძალადობაზე რეაგირების კომპონენტები.
და შესაბამისად ეს ციფრი ალბათ უფრო მეტი იქნება. Მე მინდა გითხრათ, რომ ამ ეტაპისთვის შინაგასაც სამეცნიერო არი გეგმება სპეციალიზირებული დანაყოფის შექმნა, რომელიც უშუალოდ იქნება ფოკუსირებული ოჯახ ძალადობის თემატიკაზე. Da, ეს არც არის ალბათ სასურველი, რადგანაც თუ ერთი დანაყოფი იქნება შექმნილი, ამას შეიძლება რეაგირება პირიქით უფრო გააუარესოს ჩვენ ამ პრობლემის წინააღმდეგ ბრძოლის საქმეში უფრო მეტი ხალხი ყავს მობილიზებული და ჩართული, ვიდრე დაუშვათ ერთი სპეციალიზებული დანაყოფის ფარგლებში იქნებოდა ეს შესაძლებელი. ანუ უფრო მასშტაბი არის გაზრდილი, მასშტაბის გაზრდაში მე გულისხმობ, რომ აქ ჩართულია არა მარტო საპატრულო პოლიცია, რომელიც მყისიერ დროულ რეაგირებას ახდენს ოჯახში ძალადობის თითოეულ ფაქტთან დაკავშირებით, არამედ უბნის ინსპექტორები და სამინისტროს ტერიტორიული ორგანოები. Სახალხო დამცველის რეკომენდაციაც შეეხებოდა სწორედ ერთ-ერთი რეკომენდაცია ოჯახის ძალადობის თემატიკას, რომ გაძლიერებულიყო მუშაობა სწორედ ამ მიმართულებით და შეგვიძლია პრინციპში აქაც თქვა, იმიტომ რომ უამრავი ძალიან ბევრი მინისტრის ბრძანება გამოიცა, შეიქმნა კომისია სპეციალური ძალიან მაღალი თანამდებობის პირების მიერ დაკომპლექტებული, შეგესაქვთ სამინისტროში იცით თქვენ, გამართა არაერთი შეხვედრა ამ კომისიის. Комиссия საქმეს თავისი სამდინო არის, კომისია არ არის მხოლოდ კომისიისთვის, არამედ ეფექტურად მუშაობს რეალურად კომისია. Თან ტერიტორიულ ორგანოებს, საპატრულო პოლიციას დარიგებული აქვს ანგარიშის ფორმები, რა ფორმით უნდა მოხდეს ამ ინფორმაციის წარმოდგენა და თითოეული კონფლიქტის ფაქტის აღრეცხვა ხდება ყოველთვიურად, ყოველ სისტემატურად და ხდება შემდგომში სამდინოში წარმოდგენა, ხდება მისი გაანალიზება და შესაბამისი რეკომენდაციების უკან დაბრუნება და ერთ კონკრეტულ მაგალითს გეტყვით, რა რეკომენდაცია შემუშავა ამ კომისიამ რამოდენიმე ხნის წინ. იცით თქვენ, რომ ზეპირი, ასე ვთქვათ, ხელწერილები, წერილობით ხელწერილების პრაქტიკა აქტიურად ხელწერილების პრაქტიკას აქტიურად იყენებდა ძალადობას დაკავშირებით შინაგასაც სამესტრო და სამდივნომ შეიმუშავა ეს რეკომენდაცია და რეკომენდაციი წერილობითი რეკომენდაციით მიმართა მოყველა მორიაგირე დანაყოფს, რომ მაქსიმალურად თავი შეეკავებინათ წერილობითი ზეპირი წერილობითი გაფრთხილებებისგან დოკუმენტებისგან და გადასულიყონ უფრო მეტად ქმედით რეაგირებაზე. Და ამას დაკავშირებით მე დამატებით ვიტყვი ამ თემის გაგრძელება. ჩვენ გამოვეცით მითითება, შინაგასაცავთა მინისტრმა გამოსცა მითითება, რომელიც უშუალოდ შეეხება შემაკავებელი ორდერების გამოცემის საკითხების რეგულირებას, იმიტომ რომ ეს ძალიან პრობლემატური იყო. რა შემთხვევაში უნდა ყოფილიყო შემაკავებელი ორდერი გამოცემული და რა შემთხვევაში უნდა მუხდარიყო სხვაგვარი რეაგირება. Და ნაცვლად კაფიოდ განისაზღვრა ყველა ის კრიტერიუმი, რა შემთხვევაშიც უნდა მოხდეს ორდერის გამოცემა. Ანუ არა მარტო სისხლის სამართლის დანაშაულის გამოძიების წარმოების შემთხვევაში, არამედ ის შემთხვევაში, თუ თავშად გამოძიების დანაშაულის ნიშნები არ არსებობს, მაგრამ პრეტენზიას აცხადებს ადამიანი, მსხვერპლი, რომ ის მიმართ განხორციელდა და დაუშვათ სხვაგვარი ძალადობა, თუმცა მას ტკივილი არ მიუღია, იმიტომ რომ ტკივილის მიყენება არის ერთ-ერთი მაკვალიფიცირებადი გარემოება, იცით თქვენ, და გამოძიების დაწყებისთვის. თუ გამოძიების დაწყებისთვის არ არის ეს პირობა, მაშინ რა თქმა უნდა პოლიცია თავ შეიკავებს. Მაგრამ ორდერის გამოცემას ყველა შემთხვევაში განახორციელებს. Სპეციალურ დანაყოფთან დაკავშირებით ვისაუბრეთ, სტატისტიკური მონაცემების მინდოდა მცირეოდენი სიტყვით მეთქვა, რომ მიმდინარე წელს გაუმჯობეს და სტატისტიკური მონაცემების დამუშავება ამ კუთხით, რა თქმა უნდა, გარკვეული პრობლემები იყო, იმიტომ რომ გარკვეულ მეთოდოლოგიასთან იყო ეს თემატიკა დაკავშირებული და დიდი ხანი მუშაობდა დიდი ხნის განმავლობაში სამეცნიერო საინფორმაციო ანალიტიკური დეპარტამენტი, სწორედ იმ მიზნით და იმ მიმართულებით, რომ ეს მონაცემები ყოფილიყო უფრო მეტად დახვეწილი, სრულყოფილი. Და მიმდინარე წლის თებერვლის თვეში იგეგმება სწორედ ამ სტატისტიკური დამუშავების პროგრამის პრეზენტაცია, სადაც იქნება აბსოლუტურად ერთი თემა დაეთმობა მთლიანად ამ სტატისტიკურ დამუშავებას, რომ არ იყოს ცდომილება და უშედეგოდ დამატებით კითხვები, რატომ მოხდა პროკურატურის და შინაგასაქმეთა სამინისტროს მონაცემებს, ან თუნდაც შინაგასაქმეთა მონაცემების შორის სხვადასხვა სახის ერთი შეხედვით სხვადასხვა სახის ინფორმაციის გაცემა, ამიტომ ყველა ამ კითხვას დაკავშირებით იქნება პასუხი გაცემული და იქნება ძალიან ჩაშლილი, დეტალიზირებული სტატისტიკური მონაცემები ამაზე. შემდგომში გაკეთება შესაბამისი პრეზენტაცია. ტრენინგები ტარდება, მე მოგახსენებ, თუ 1000-ზე მეტი პოლიციელის გადამზადება მოხდა. მიმდინარეობს მობილიზების ამაღლების კამპანია და ძალიან ფართოდ არის ეს საქმიანობა გაშუქებული. სხვაშორის წინა შეხვედრაზე ითქვა, რომ თითქოს ატომ შეჩერდა თვითონ ეს პიარ კამპანიის წარმოება, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ეს
ამას განახლებადი პროცესია, მიმდინარე პროცესია, სისტემატურად ეს კი ხდება ამის გაშუქება, დაუშვათ რეკლამების, სატელევიზიო რეკლამების გავრცელება, შეხვედრები სკოლებში, სასწავლებლებში და ძალიან ბევრი მათ შორის არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები ჩართულები არიან და ძირითადად შინაგანსაქმეთა სამინისტროს ის პირები, რომლებსაც გააჩნია შესაბამისი კომპეტენცია, კვალიფიკაცია, რომ ამ პრობლემატიკაზე ცნობიერების კუთხით უფრო მეტი შედეგები იყოს საზოგადოების მხრიდან. ეს არის მოკლედ ძირითადად ისი თქვაც მინდოდა ძალადობის თემატიკასთან და სამუშაო ჯგუფის ფარგლებში დასმკითხებთან დაკავშირებით. მე მგონი არ გადამეჭარბებია დროისთვის. კეთილი, მადლობთ მოხსენებისთვის. ეხლა შეგვიძლია ატნოუჩათ თუ ჩვენ ქალთა ხო, კეთილი. ქავტონეკას შემდგი, შემდეგ თქვენ, შემდეგ ბაიას. ნამდვილად აღსანიშნავია ის წინ გადადგმული ნაბიჯები, რაც შინაგან საქმეთა სამინისტრომ 2014 წელს გადადგა, როგორც სახალხო დამცველის რეკომენდაციის, ასევე ზოგადად იმ რეკომენდაციების შესასრულებლად, რაც სამოქალაქო საზოგადოებას ჰქონდა, თუმცა რჩება მცირედი საკითხები და ზოგჯერ კომპლექსური პრობლემები, რომელთა მოსაგვარებლადაც მნიშვნელოვანია წელს უკვე დაიწყოს მუშაობა. ერთი ესერთი საკითხი არის დანაშაულის იდენტიფიცირება, ან ოჯახში ძალადობის იდენტიფიცირების პრობლემა, როცა ეს ეხება არამხოლოდ ქალს, არამედ ისეთ სპეციფიკურ ჯგუფებს, როგორიც არის ბავშვის მიმართ ძალადობა, ხანდაზმულთა მიმართ ძალადობა და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირის, მათ შორის ფსიქიკურ ჯანმრთელობის პრობლემის მქონე პირთა მიმართ ძალადობა. ჩვენი შესწავლის შედეგების მიხედვით ძალიან მცირეა და თითქმის არ არის ციფრი, როდესაც ქალის მიმართ განხორციელებული ძალადობის პირობებში გამოკვლეული იქნა ამ ოჯახში მცხოვრები ბავშვის მიმართ ძალადობის ფაქტები. ანუ ესეთი ფაქტები და მათი დამისამართება შესაბამის ზრუნვის ორგანოს არ მომხდარა. ასევე ხანდაზმულთა მიმართ ძალადობის შემთხვევაში საკმაოდ ხშირად და სამწუხაროდ თქვენი ტერიტორიული ორგანოები მიუთითებენ ხოლმე ამ პირის აღქმის განსხვავებულობას რეალური სიტუაციისგან. რეალურად მათი ინფორმაციის სანდოობაზე კეთდება ძალიან დიდი კითხვის ნიშნები, რაც ვფიქრობ, რომ ძალიან ცუდია. და მესამე, რაც თქვი, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა მიმართ ძალადობა. ამ შემთხვევაში ალბათ შინაგან საქმეთა სამინისტროს ასე ვთქვათ, შესაძლებლობებს ცილდება ასეთი ტიპის დანაშაულების იდენტიფიცირება, თუმცა უკვე მივდივართ საკითხთან, სადაც თქვენ გჭირდებათ სოციალური მუშაკის ჩართულობა და შესაბამისი თემატური სპეციალისტების. თუ გაქვთ ან იდეაში თუ გეგმავთ სამომავლოდ რაიმე ღონისძიებების გატარებას, რათა ეს ჯგუფებიც იქნას დაფარული ამ თქვენი საქმიანობის დროს. ასევე რეფერირების პროცედურა. სახალხო დამცველმა რეკომენდაციით მიმართა შინაგან საქმეთა სამინისტრს, გამოვლინდა შემთხვევები, როდესაც ბავშვზე მიმართ არსებულ ძალადობის შემთხვევაში არ ხდებოდა შეტყობინება ბავშვზე მეურვეობისა და ზრუნვის ორგანოებისადმი, როცა შესაძლოა აქ იკვეთებოდეს როგორც შობლის მოვალეობის არაჯეროვანი შესრულების შემთხვევები. და ასევე პასუხი ჩვენს ასე ვთქვათ წერილებსა თუ განცხადებებზე უნდა აღინიშნოს, რომ გაიზარდა კომუნიკაცია სახალხო დამცველის აპარატსა და შინაგან საქმეთა სამინისტროს შორის, მაგრამ კომუნიკაცია კვლავ რჩება გარკვეულ რეგიონებში, სადაც მათგან ინფორმაციის მიწოდების ვადები და ასევე ხარისხი არის დარღვეული. ჩვენ უშუალოდ გვაინტერესებს შემთხვევაზე რეაგირების განმახორციელებელი უწყების პასუხი და არა შინაგან საქმეთა სამინისტროს ადმინისტრაციის. ჩვენთვის ინფორმაციის მოწოდება ძირითადად ხდება ხოლმე ადმინისტრაციის მეშვეობით. ესე ძალიან კარგია, თუმცა ჩვენ უნდა შევაფასოთ, ვინც რეაგირება უშუალოდ განახორციელა იმ ტერიტორიული ორგანოს მიერ განხორციელებული აქტივობები. ამიტომ მნიშვნელოვანი იქნებოდა, რომ თქვენი უწყების მხრიდან ეს ამ საკითხებზე კონტროლი გაძლიერებულიყო და სტატისტიკაზე უკვე ისაუბრეთ, ნამდვილად იყო ეს ხარვეზი, როგორც ჩვენთვის მოწოდების, ასევე შემაკავებელი და დამცავი ორდერების დათვლა ხდებოდა ერთიან მონაცემთა ბაზაში, როდესაც თქვენ დამცავ ორდერებთან დაკავშირებით ეს სასამართლოს უფლება მოსილება. მადლობა. ერთად დავსვათ კითხვები, შემდეგ ბაი, უმჯობესია უფრო სწრაფად შეგვიძლია რა გავა. დიდი მადლობა. მადლობთ, ნამდვილად ვეთახმები ეკას, რომ არის გარკვეული ცვლილება, მაგრამ ეს არ არის ის, რაც სჭირდება ამ ტიპის დანაშაულს და მის პრევენციას.
იმეც ვიტოვებთ, რომ თქვენ გაითვალისწინებთ ჩვენს რჩევებს ყოველ შემთხვევაში იმას, რომელსაც შეძლებთ და დავასაბუთებთ. სტატისტიკით დავიწყებ მაშინ, ეგამა ახსენა სტატისტიკა, თუმცა მე დავამატებ მაგალითისთვის უმცირესობათა და უმცირესობათა იმ დიდი ჯგუფის წარმომადგენლებთან დაკავშირებით, როგორიც არიან შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები, განსაკუთრებით თუ არის მენტალური, ინტელექტუალური შეზღუდვა სახეზე. ბევრი წლის მანძილზე სახალხო დამცველის აპარატი ამბობდა, რომ რეალურად შინაგანსაქმეთა სამინისტროს უფლებამოსილი პირების მხრიდან, როდესაც ისინი იგებდნენ ინფორმაციას, რომ გარკვეულ მენტალურ შეზღუდვას აქვს ადგილი, აპრიორი ითვლებოდა, რომ მათ მიერ მოწოდებული ინფორმაცია არ იქნება ვალიდური და წყდებოდა გამოძიების პროცედურები. ეჭვმეპარება, რომ ეხლაც იგივე ხდება და რატომ ჩემი საფუძველს რა მაძლევს, ეს არის სტატისტიკა, რომელსაც ყოველწლიურად აქვეყნებს შინაგანსაქმეთა სამინისტრო, რომელშიც სამწუხაროდ დღემდე ვერ ხედავთ ჩაშლილ მონაცემებს იმასთან დაკავშირებით, მაგალითად, რამდენი მსხვერპლია ამავდროულად შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი. ჩვენ ამასთან დაკავშირებით ჩვენმა ორგანიზაციამ მიმართა შინაგანსაქმეთა სამინისტროს და პროკურატურას, საიდანაც სამწუხაროდ მიიღო ინფორმაცია, რომ ამ ტიპის ინფორმაციას არ აგროვებენ, სტატისტიკაში არ ასახავენ და არც აპირებენ, რომ ეს გააკეთონ. მე გეტყვით, რომ გთხოვდით, რომ გადახედოთ საერთაშორისო გამოცდილებას, სადაც ხაზგასმით არის მითითება იმაზე, რომ ეს ადამიანები მინიმუმ ორჯერ მეტჯერ განიცდიან რისკის წინაშე არიან, რომ გახდებიან მსხვერპლები, და პირიქით გაანალიზებულია კიდეც ის შემთხვევები, როდესაც სტატისტიკაში არ შეყავთ სახელმწიფო უწყებებს ეს მონაცემები, რამდენად ნეგატიურია, და რეკომენდაციებია, რომ ეს აუცილებლად უნდა შევიდეს სტატისტიკაში. ეს ერთი სპეც და დანაყოფებზე რაც იყო, რაც თქვით თქვენ, მე სამწუხაროდ ვერ გავიზიარებ მოსაზრებას, რომ ყველა პოლიციელი შეძლებს საჭირო სტანდარტით მიუდგეს საქმეს, როდესაც ოჯახში ძალადობას ეხება და ქალის მიმართ ძალადობას, რადგან ეს არ არის ზოგადი სფერო, ეს არის სპეციალისტების სფერო. შესაბამისად არსებობს გამოცდილება, როდესაც შინაგანსაქმეთა სამინისტროში თუ პროკურატურაში არსებობს სპეციალური დანაყოფები, რომლებიც ეგრეთ წოდებულ ექსპერტულ რჩევებს აძლევენ ხოლმე იმ უბნის ინსპექტორებს თუ კონკრეტულ პატრულ თანამშრომლებს, რომლებსაც შესაძლებელია არ ჰქონდეთ ის სიღრმისეული ცოდნა და არც არის ვალდებული, რომ ჰქონდეს. ამიტომ ვფიქრობ, რომ სპეციალურ დანაყოფებს პირიქით დაგეხმარებათ ეფექტურები იყოთ თქვენს ვალდებულებების შესრულებაში, ვიდრე პირიქით. ორდერების გამოცემის სტანდარტს რაც შეეხება, მე ყოველთვის ყველა ჯერზე ვსვავ ამ შეკითხვას და სამწუხაროდ მე მგონი მინიშნებასავით მივიღე თქვენ საუბარში, რომ ორდერები, სწორედ ორდერის გამოცემის სტანდარტში შედის ცვლილებები, რაც ძალიან კარგია, ოღონდ მინდა რომ დავაზუსტოთ. სტანდარტში შედის ცვლილება რას ნიშნავს? დღემდე რაც ხდებოდა, სისხლის სამართლებრივი გამოძიების სტანდარტის, გონივრულ ეჭვს მიღმა სტანდარტით აღარ იხემძღვანელებს პოლიციელი, როდესაც ორდერის გამოწერაზე მიდგება საქმე. თუ ეს ესეა, მაშინ აბსოლუტურად მივესალმები ამ მიდგომას. თუ არ არის და იგივე პრაქტიკა გაგრძელდება, სადაც უტყუარი მტკიცებულების მოპოვების ხედვა იყო, ვფიქრობ, რომ ნამდვილად გაჭირდება ორდერების გამოცემა. ყოველ შემთხვევაში ორდერის გამოცემა არ არის პანაცია, მთავარია, რომ სასამართლომ უარი არ გითხრათ ამ ორდერის დამტკიცებაზე. ძალიან მალე ბოდიში. რაც შეეხება სტატისტიკას, უკავშირდება ესეც. 817 შემაკავებელი ორდერიაო გამოცემულიო თქვენს ვებგვერდზე, დევს ეს ინფორმაცია. ეს არ არის სწორი მონაცემი და გთხოვთ, რომ ჩაშალოთ ეს მონაცემით, რადგან ზოგადად მოქალაქეები შეცდომაში შედიან, რადგან 817 ორდერია გამოცემული, რომელშიც მოიაზრება დამცავი ორდერიც. სამწუხაროდ სასამართლო გამოსცემს და ეს სტატისტიკური მონაცემები ფიქრობ, რომ უსამართლოა თუ შინაგანსაქმეთა სამინისტრო მიიწერს. რადგან დაახლოებით ჩემი ინფორმაციით ამ 817-დან 120-მდე არის დამცავი ორდერი და არა შემაკავებელი. და ბოლო შეკითხვა, რაც ფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია პარალელურად ამაზე ფიქრი, რეაბილიტაციის სერვისები. დღეს ვიცით, რომ ძალიან წირია ის რაც არის და არასრული. ხომ არ გეგმავთ მაგალითად ქალთა ეკონომიკური, ფსიქოსოციალური გაძლიერების მიმართულები და არა მარტო ქალთა, ბავშვები, ძალიან სწორი აქცენტი იყო, რაც ომბუდსმენის წარმომადგენელმა თქვა, ხომ არ გეგმავთ დამატებითი სერვისების შემოღებას სახელმწიფოს მხრიდან, დამატებითი სერვისების და რაც არსებობს იმის, თქვათ, გადახედვას და კიდევ უფრო გაძლიერებას? დიდი მადლობა. მადლობთ, ბაია.
შემდეგ თათული. Რამდენიმე შეკითხვა მაქვს. Პირველ რიგში მინდა აღნიშნო, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო ძალიან კარგად მუშაობს ამ მიმართულებით. Ჩვენ პროგრესს ვხედავთ და დადებითად ვაფასებთ, რასაც ვერ ვიტყვი მთავარი პროკურატურის წარმომადგენლებზე, მაგრამ ჩვენ გვაქვს იმედი, რომ თანამშრომლობის შედეგად მთავარი პროკურატურის მუშაობაც უფრო ეფექტური გახდება და მინდა რამდენიმე, ასე ვთქვათ, შეკითხვა დავსვა ამასთან დაკავშირებით. ესე იგი, პირველი, რაც მაინტერესებს, 126 პრიმა მუხლი. ჩვენ ვიცით, რომ არა მარტო ძალადობას ეხება, არამედ ფსიქოლოგიურ ძალადობას ეხება. თუმცა მე რამდენადაც ვიცი, ჩვენი პრაქტიკა ძირითადად გამოძიებებით იწყება რეალურად უფრო ცემის ფაქტებზე და მაინტერესებს, თუ გააქვთ ან თქვენ თუ აგროვეთ ამ ინფორმაციას ფსიქოლოგიურ ძალადობასთან დაკავშირებით, რომელიც სიახლე იყო 126 პრიმა მუხლში, ამ მუხლით თუ ხდება ამ გამოყენება. ასევე არ შემიძლია არ გამოვეხმაურო სპეციალიზირებულ დანაყოფებს. ცოტა გაუგებარია ჩემთვის, რატომ უწევს შინაგან საქმეთა სამინისტრო წინააღმდეგობას ამ იდეას, თუნდაც შორეულ პერსპექტივაში, თუნდაც როგორც სამომავლო გეგმას. მინდა კომიტეტის წევრებისთვისაც განმარტო, რომ როდესაც ჩვენ საუბრობთ სპეციალიზირებულ დანაყოფებზე, აქ საუბარი არის დაახლოებით 8000 ადამიანზე და არა განსაკუთრებულ დიდი რაოდენობით ადამიანზე, რომლებიც არიან ექსპერტები, სპეციალიზირებული, და იმ შემთხვევაში, როდესაც რიგით პოლიციას რთული შემთხვევა აქვს და პრობლემა აქვს, რომ შეეძლოს კოორდინირებულად იმუშაოს, მით უმეტეს მთავარმა პროკურატურამაც აღნიშნა, რომ ეს არის სპეციფიური დაფარული დანაშაული და საკმაოდ რთული დანაშაული და ყველა პოლიციელის გამოწვრთნა მართლაც, როგორც ანამ აღნიშნა, ძალიან რთული იქნება, მაგრამ ესეთი სპეციალიზირებული 8000 კაციანი ჯგუფი, მე ვფიქრობ, რომ ხარისხობრივად შეცვლიდა მთლიანად გამოძიებასაც და იმ მომენტებსაც გაითვალისწინებდა, რაც ყურადღების მიღმაც რჩება, როგორც არის არასრულწლოვანები და სხვადასხვა ფაქტები. Კიდევ რამდენიმე შეკითხვა მაქვს. ხო, ძალიან მე ვიცი, თქვენ ერთ-ერთ შეხვედრაზე განაცხადეთ, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს გენინსპექციამ გამოძიებისთვის გადაცა რამდენიმე შემთხვევა, როდესაც არაადეკვატური რეაგირება იყო შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლების მიერ. მე ფიქრობ, რომ ეს არის ინფორმაცია, რომელიც აინტერესებს საზოგადოებას, რომ საზოგადოებამ იცოდეს, რომ პოლიციელი, რომელიც კანონის დარღვევით არ რეაგირებს, მას პასუხი მოთხოვა სახელმწიფომ და მიცა პასუხისგებაში. კიდევ იყო ერთი შეკითხვა. ხო, ეს შეეხება გამოძიების დაწყებას. მე მქონდა შემთხვევები, როდესაც პოლიციელებმა, აი სხვადასხვა კონკრეტულ შემთხვევებში მუშაობისას, აღნიშნეს, რომ როდესაც ისინი თანამშრომლობენ პროკურატურასთან და როდესაც გადაწყვეტილებას იღებენ, დაიწყონ თუ არა გამოძიება ამა თუ იმ საქმეზე, რომ პრობლემას აწყდებიან უშუალოდ პროკურატურასთან. Da, ეს ძალიან ცუდია, რომ პროკურატურის წარმომადგენლები წავიდნენ და ეს შეკითხვა ორივეს ეხება. ამ მიმართულებით რა შეიძლება რომ გაკეთდეს, თქვენ როგორ ფიქრობთ? ჩვენ ვაპირებთ, რომ პროკურატურასთან ვიმუშაოთ ამ მიმართულებით, რომ თქვენს გაგიადვილდეთ მუშაობა, მაგრამ საინტერესო იქნება თქვენი მოსაზრება ამასთან დაკავშირებით. მადლობა. მადლობთ, ქავდონ თათული. ა, ქავდონ უსტა გნებავთ? კეთილი, ქავდონ თათული და შემდეგ ქავდონ უსტა. Მოგესალმებით. ბატონზეა თქვენ ახსენეთ 2014 წელთან დაკავშირებული მონაცემები. კერძოდ ის, რომ 126 პრიმა მუხლით 626 ფაქტზე დაიწყო გამოძიება. თქვენ დღევანდელ სხდომაზეც აღნიშნა ამის შესახებ, რომ გამოძიების დაწყების მაჩვენებელი ძალიან მნიშვნელოვანია, თუმცა ეს არ არის საკმარისი ინდიკატორი. და ამ წილში საინტერესო 2013 წლის მონაცემები, დროშოთ იგივე 126 პრიმა მუხლით რამდენ ფაქტზე დაიწყო გამოძიება 2013 წელს და რა შედეგებით დასრულდა ეს გამოძიება. მაგალითად, რამდენ ფაქტზე შეწყდა გამოძიება, რამდენი, ასე ვთქვათ, შემთხვევაში ქონდა ჩვენ საქმის სასამართლოსთვის გადაცემის შემთხვევა და რამდენ საქმე ზე დადგა სასამართლოს შემაჯამებელი გადაწყვეტილება. თუ გაქვთ ეს ინფორმაცია, რომ გავზომოთ ეს 2013 და 2014 წლების ურთიერთმიმართება და ასევე გამოძიების შედეგებიც. მადლობა. ბატონო ზვიათ, არ შემიძლია არ აღნიშნო ის პოზიტიური ძრები, რაც არის ნამდვილად იმ სტრატეგიასთან მიმართებაში, როგორც შინაგან საქმეთა სამინისტრო
მიმართავს ამ მიმართულებით, როგორიც არის ქალთა მიმართ ძალადობა და ოჯახური ძალადობა. ერთი პატარა დაზუსტება მაინტერესებს. Არის თუ არა ცალკე ჩაშლილი სტატისტიკა, ან გათვალისწინებულია თუ არა საზღვრისპირა სოფლებში ძალადობასთან დაკავშირებით, სადაც ვიცით, რომ სიტუაცია თავისთავად ძალიან მძიმე არის. ამავე დროს არსებობს ეროვნული სამოქმედო გეგმა 13-25 ქალებზე მშვიდობასა და უსაფრთხოებაზე და კონკრეტულად ეს ადამიანები ინფორმაცია, რომელიც მოდის მათი მხრიდან, შედარებით ალბათ უფრო მეტად საჭიროებს შესაბამისი სტატისტიკის დამუშავებას და ხომ არ არის ამდაგვარი რამ გათვალისწინებული. Წეღან გამორჩა ეს შეკითხვა, მაინტერესებდა. მე ვიცი, რომ თქვენ მუშაობთ ორდერების გამარტივებაზე და გინდათ, რომ საკანონმდებლო ცვლილების ინიციატივა გააკეთოთ. ეს იდეა გაჟღერდა და მაინტერესებს, როდის აპირებთ ამის გაკეთებას და ხო, მოისწრება თუ არა დაუშვათ ჩვენი მუშაობის ფორმატში, თუ უფრო მოგვიანებით გეკმავთ. მადლობთ, ამოვწურეთ ხო კითხვები. კეთილი. უპასუხე ბატონზე. საკმაოდ ბევრი შენიშვნები იყო, შეკითხვები იყო, უფრო სწორად დავესწრები, რომ თვითონ მათგანს შევეხო და მოგახსენო ჩემ პოზიციაზე თვითონთან დაკავშირებით. იყო პირველი სახელმწიფო წარმომადგენლისგან, ქალბატონ ეკასგან, დანაშაულის იდენტიფიცირების პრობლემა ბავშვების შეშემო პირებთან დაკავშირებით, თუ არის ამ მიმართულებით თუ ხდება შესაბამისი ყურადღება თუ ექცევა ამ მიმართულებით განსაკუთრებული ესეთი დამოკიდებულება, განსაკუთრებული მიდგომა, ვინაიდან უფრო სტატისტიკის ფორმატში იყო განხილული მოკლედ ეს საკითხი, ამიტომ დავკავშირებდი ისევ სტატისტიკას და სტატისტიკას დაკავშირებით გითხარით მანამდე, რომ ამაზე წაკება იგეგმება მოკლედ პრეზენტაცია. Da, iku pro detalurat ikneba gashili moklet es temebi. Rats me maqs informatsia am etapistvis es tsori testi nishnis mikhedvit chashla bavshebis kutkhit sheshemo pirebtan amimartebashi naklebat, upro naklebat, albat nu amaze upro detalurat visaubrat, rotsa ikneba statistikis sakitkhebis ganxila. Upro albat sva sakitkhebze gavamakhlobat quratkeba umjobese ikneba. აქ იყო აი რეფერირების დან გამომდინარე შეტყობინება, როდესაც ბავში არის ძალადობის მონაწილე პირი, ძალადობის მსხვერპლი ამ შემთხვევაში არ ხდება სოციალური მოსახურების შესაბამისი დანაყოფების ინფორმირება. სხვა შორის ამაზე იყო თქვენი რეკომენდაცია, საფუძვლის რეკომენდაცია. ჩვენ ამას გაზე შესაბამისი ყურადღება დაუთმეთ, განსაკუთრებული ყურადღება მივაქციეთ და მომზადებული ამ ეტაპისთვის მითითება, რომელიც სამსოს ყველა დანაყოფს, ოპერატიულ დანაყოფს დაეგზავნება და მიეცემა კონკრეტული დავალება, მიეცემა კონკრეტული მითითება, რომ თვითონ ესეთ შემთხვევაში, ვინაიდან ეს უკვე გათვალისწინებულია მოქმედი კანონმდებლობით, ანუ აქ დამატებით ბრძანებით და ნორმატიული აქტი დავადებულება ალბათ არ იქნება სწორი. ამიტომ იმ ნორმის იმპლემენტაციისთვის, რაც უკვე დადგენილია ამ ერთობლივი ბრძანებით, იქნება გამოცებული მითითება, რომელსაც აემ დღეებში მოწერება ხელი და დაევალება ყველა დანაყოფს, საპატრულო პოლიციას, უბნისინსპექტორებს, როდესაც ბავში იქნება ძალადობის მსხვერპლი, ამ შემთხვევაში აუცილებლად სავალდებულო წესით შეასრულონ იმ ერთობლივი ბრძანების მოთხოვნები და შეატყობინონ შესაბამის ჯანდაცვის სამსახურებს, სოციალური მომსახურების სამსახურებს. Socialur mushakebtan dakavshirebit iqo amaze khomar mimdinareobs chontan rame mushaoba nu es chveni tema pidape shemila kitkha to albat upro jandatsvis sfero upro metat aris da mat upro unda chamoqalipon tavaneti pozitsia amas dakavshirebt ekhla praktikulat shinagas akute samestu ari qela mimartulebi chartuli zaladobis tematikas dakavshirebit da naklebat aris albat zarmudgeli itsi tken jandatsvis aministro kho იგივე საზოგადოების ცნობიერების ამაღლების კუთხითაც ჩვენ ვართ ჩართულები, ასევე არასამთავრობო ორგანიზაციები ამ კუთხით გვეხმარებიან, მაგრამ რაც შეეხება სოციალურ მუშაკებს, რომ ინდივიდუალურად მოხდეს ძალადობის მსხვერპლებთან და მოძალადეებთან დაკავშირებით მუშაობა, რომ შემდგომში აღარ მოხდეს იგივეს გამეორება ან დაუშვათ უფრო ქმედით მექანიზმები დაინერგოს ამ კუთხით, ეს უკვე არის მთლიანად, მე ვფიქრობ, ჯანდაცვის კომპეტენცია და არა შემგესაბთო სამსოს კომპეტენცია. შემდეგი შეკითხვა იყო ხო, ალბათ განათლების სამ, რა თქმა უნდა, განათლების სამეცნიერო განათლების და ცნობიერების ამაღლების კუთხით
Tu dazustoba gnebot, dazustoda, vestebi da. Mă vikulis mă როდესაც არის უშუალოდ ოჯახში ძალადობის შემთხვევა და შინაგან საქმეთა სამინისტროს შესაბამის წარმომადგენლისთვის ცხადი ხდება, რომ მისი უნარჩვევები და ძალებით ამ кейსის მართვა ვერ მოხდება, უშუალოდ შეტყობინება. ხა რეფერირების ესეთი გაწერილი პროცედურა ქალთა მიმართ ძალადობაზე არ გვაქვს ისე, როგორც გვაქვს ბავშვებზე. Თუმცა ეს არ აძლევს მათ არართმევ შესაძლებლობას, რომ დაიხმარონ კოლეგა უწყების წარმომადგენელი. Მე ვიგულისხმე ესეთი შემთხვევები და არა ზოგადად თქვენ სამინისტროში საწმუშაკების. Შეიძლება ძალიან დავამატებ იგივე თემას, რა ბოდიშს ვიხდით თუ შეიძლება. Აქ ძალიან მნიშვნელოვანია, ანუ მე ვეთახმები გამოთქმულსაც ძალიან მნიშვნელოვანია არა მხოლოდ რეფერირება, არამედ პრაქტიკა მაჩვენა, რომ რეფერირება ხდებოდა წლების წინ. 2-3 წლის წინ ამბლოდ ხდებოდა რეფერირება, რაზეც ჩვენ ახლა დღეს ვლაპარაკობთ, მაგრამ პრობლემა იყო მეორე და დღესაც დადგება ეს პრობლემა. Რეფერირების შემდეგ სოცმუშაკი თავის აზრს დებდა, დასკვნას წერდა კონკრეტულ შემთხვევასთან დაკავშირებით, რასაც არ ითვალისწინებდა შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები. Იყო შემთხვევები, როდესაც სოცმუშაკი გამალებით ამტკიცებდა, რომ ბავშვი არის ძალადობის ხერხი და უნდა გავიყვანოთ და ამას არ უსმენდა, ესე ვთქვათ, შინაგან საქმეთა სამინისტრო. Ეს პრობლემაც არ უნდა გამოგვჩეს, ამიტომ გასაწერია აუცილებლად რა დონეზე იქნება გასათვალისწინებელი სოცმუშაკის დასკვნა. Ადრე კანონში ეწერა თქვენ გემახსოვრებად ელემენტარული ეჭვი, უბრალო ეჭვი, რომ ბავშვი შეიძლება იყოს ძალადობის მსხვერპლი, წარმოშობდა ვალდებულებას, რომ ის გაეყვანათ კონკრეტული ადგილიდან. Მერე შეიცვალა ეს კანონი ოჯახში ძალადობის შესახებ, ჩაიწერა, რომ მხოლოდ ფიზიკური დაზიანების შემთხვევაში არის შესაძლებელი ბავშვის გაყვანა. Ესეც ჩემი აზრით არ იყო თვალ პროგრესული ცვლილება. Მადლობა და ბოდიში. Ზოგადად თვითონ ამ საკითხის წარმოწყობას, რა თქმა უნდა, ჩვენ მივესალმებით ამ ჩემი პასუხი არ უნდა იქნას გაგებული ისე, რომ თვითონ ჩვენ ამას ვემიჩნევით, რა თქმა უნდა, ამის საჭიროებას ჩვენ შედავთ და რა თქმა უნდა, უფრო მეტად უნდა იყოს კიდევ უფრო მეტად ჩართული სოციალური მომსახურების სამსახურები, სოციალური მუშაკები და რა შეიძლება დასკვნას, რა თქმა უნდა, დასკვნასაც სათანადო ყურადღება უნდა დაუთმოს, თუ ის დასკვნა იქნება კომპეტენტური და რა თქმა უნდა კომპეტენტური ადამიანის და ექსპერტის მიერ შექმნილი დასკვნა თუ იქნება, რა თქმა უნდა ა თვითონ ეს ფაქტს უნდა მივყვეთ, თუ არ მოხდება რეაგირება, უკვე სხვანაირი რეაგირება უნდა გავაკეთოთ მაშინ იმ პოლიციელების მიმართ. ასე რომ თვითონ აქ ჩვენი მხრიდან მხოლოდ თანხმობა იმაზე, რომ ეს თემატიკა წარმოიციოს და შინაგან სამინისტროს უფრო აქტიური თანამშრომლობა ქონდეს და უშოთ სოციალურ მუშაკებთან და ამ სფეროში მოღვაწე ადამიანებთან იყოს ინფორმაციის ურთიერთგაცვლა, ურთიერთჩაჯერება და შესაბამისი რეკომენდაციების გათვალისწინებაც. გავაგზავნებ თქვენის ნებართ თუ შეიძლება. Ორდერების აღრიცხვა, ანუ სტატისტიკაზე ძალიან ბევრი ისაუბრა თვითონმა გამოსვლამ, ანუ რაღაც პრობლემები იყო იმ კუთხით, რომ შეჯამებულად ხდებოდა მოკლედ შემაკაბელი ორდერების და დამცავი ორდერების, ნუ შემ უკვე რაც მე მოგახსენეთ, უკვე მიმდინარე წლიდან ფაქტობრივად ეს პრობლემა აღმოფრულია და პრეზენტაციის ფარგლებში დეტალურად მოხდებათ იმ მეთოდების წარმოდგენა თუ რა მეთოდების გამოყენებით ხდება სწორედ ესეთი დამუშავება. Მე შემიძლია წარმოვადგინო აქ ინფორმაცია წამოღებული ძმა შესაბამისი მასალა თუ რა კუთხით არის ეს გამოჯობესება, მაგრამ ჯობია რომ პრეზენტაციას დავალოდოთ ალბათ. ხოდა ჩამოვიფარდოთ იმ ჩემ ნათქვამით, რომ არის მნიშვნელოვანი გამოჯობესება, ალბათ თქვენს მეთანხმებით არის ჩაშლილი ინფორმაცია, არის შემაკავებელი დამსაბურდერები გამიჯნული ერთმანეთისგან და უფრო მეტად არის შესაძლებელი, რომ დამუშავებული, უფრო მეტად დამუშავებული და დახვეწილი ინფორმაცია მიეწოდოს საზოგადოებას. ეს ინფორმაცია არ არის დამალული, იდება, ქვეყნდება პერიოდულად, იცით თქვენ ჩვენს ვებგვერდზე, ასე რომ ჩვენც ამ კუთხით ჩვენს საქმიანობას ხვეწავთ და უფრო უკეთეს პროდუქტ შევთავაზებთ საზოგადოებას. ამ ნაწილში მოსაზრება მქონდა და გაგიზიარებდით. თქვენ აღნიშნეთ, რომ თებერვალში იგეგმება სტატისტიკური დამუშავების პროგრამის პრეზენტაცია. ხომ არ იქნება შესაძლებელი, ესე ვთქვათ, შუალედური ვერსიის პრეზენტაცია მოხდეს იმისთვის, რომ მიიღოთ, ესე ვთქვათ, ფიდბექი ამ თემაზე მომუშავე პირებისგან, იქნებიან ეს არასამთავრობო ორგანიზაციების, ახალხო დამცველის ოფისი თუ ასე შემდეგ, რომ თუ არის რაიმე ესეთი საკითხი გამორჩენილი, რომელიც საჭიროებს ამ პროგრამაში ასახვას, და უშოთ მომხდარიყო ამ შეხვედრა ამის იდენტიფიცირება, თქვენც მიიღოთ და უშოთ სხვა აქტორებისგან ინფორმაცია და უშოთ გაუმჯობესებაზე გეფიქოთ. Вот ესეთი მოსაზრება შემოთავაზება. Მადლობა. მოგახსენებთ, რომ ნუ შინაგან საქმეთა სამინისტროს ხელმძღვანელობა და თვითონ შინაგან საქმეთა სამინისტრო არ არის დახურული ტიპის ესეთი დაწეული, სადაც ჩვენ რეკომენდაციებს შენიშნებს წინადადებას არ ვითვალისწინებთ. პრეზენტაციის შემდეგაც სავსებით შესაძლებელია, ანუ პრეზენტაცია არ ნიშნავს იმას, რომ ეს იქნება, ანუ
ერთხელ და სამდამდე დადგინდება, დამტკიცდება და მხოლოდ იმ სტატისტიკური მონაცემებით მიხედვით მოხდება. რა თქმა უნდა, თუ ეს წინადადება იქნება რაციონალური, შენიშვნა იქნება რაციონალური. Ჩვენ რა თქმა უნდა ამ წინადადებას გავითვალისწინებთ და კიდევ უფრო მეტად დავხვიწავთ, ანუ ეს არ არის, ეს არის ბუდმივი პროცესი. იქნება უბრალოდ ერთჯერადად ამის პრეზენტაცია, რომ ესეთი მნიშვნელოვანი სიახლე მოხდა შინაგან საბჭოს სამინისტროში, რომ ის ძველი მეთოდები, რაც გამოიყენებოდა ადრე წლების განმავლობაში, ხდება ახალ მეთოდებზე გადასვლა, უფრო სრულყოფილი მეთოდების გამოყენება. თუმცა თქვენ თუ იმ პრეზენტაციის ფარგლებში, თუ ამ პრეზენტაციის შემდეგ რამე წინადადები გექნებათ ამ მონაცემის დახვეწის მეთოდოლოგიასთან დაკავშირებით, გარკვეულ რაღაც საკითხებთან, დეტალებთან დაკავშირებით, შეგიძლიათ რა თქმა უნდა, რომ თქვენი წინადადები მოგვეწოდოთ და ჩვენ ვიმსჯელებთ და თუ ეს წინადადება იქნება მისაღები, რა თქმა უნდა, ორი ხელით დავითანხმებით. დავასრულეთ? ხო, ნუ ბევრი იყო, რა ვიცი, გავატონეკა და ამბები შენიშვნა და ძალიან მოკლედ მასში თითოეულს გავყვები, იმიტომ რომ თითოეულ შენიშვნაზე, ასე ვთქვათ, შეკითხვაზე კიდე დამატებითი კითხვები როა, ამიტომ იძულებული ვარ. იქნებ პირდაპირ და კონკრეტულად რაზეც გვაქვს ესეთი პასუხი, რომ გავითვალისწინოთ რეკომენდაციები უკვე კიდე მოსასმენდა დრო უკვე ამ გვეწურება და რაც დაგვრჩება თქვენ ხართ სამუშაო ჯგუფში. ერთი დამატება რაც მინდა. არა, ხო, მაგრამ სამუშაო ჯგუფში ხართ, სადაც ჩართული, რომელიც ჩვენ შევქმერით. ამიტომ რაც დარჩება საკითხები, მე ვიცი, რომ კიდევ რამდენიმეს ეჩქარება, ვინც ასევე ჯგუფის წევრია და იქნებ დაგვეგეგმა შემდეგი შეხვედრისთვის, ქაბტონ ბაია. აი საკითხები, რომელიც დაგვრჩება დღეს და ვერ ამოვწურავთ, იმიტომ რეკომენდაციები და მოვისმინოთ. იქნებ სამუშაო ჯგუფის ფარგლებში, რადგან ბატონი ზუად იქა ჩართულია. გადავანაწილოთ და იმ შემდეგი შეხვედრისთვის გადავდოთ ის საკითხები, რომელიც დღეს ვერ მოვასწარით და შემდეგ განვიხილოთ. აი რაზეც ახლა არის უფრო საშური და აუცილებელი პასუხი ამაზე, ვთქვათ, სამ წუთში და მე რა შემდეგ უკვე გადავიდეთ რეკომენდაციებს. კი, რა თქმა უნდა, კიდევ ასოსაო. თუ შეიძლება ამას მადლობას ვუხდე მომხსენებლებსაც და სამშაბათ ჯგუფსაც, ძალიან კონსტრუქციული იყო ჩემი აზრით. ამ ფორმატში მუშაობა და ჩვენი ამოცანა სამუშაო ჯგუფის მაინც არის, რომ საბოლოო ჯამში ჩვენ წერილობით რეკომენდაციები ყველა თემაზე დავდოთ და ეს მერე იქცეს კომიტეტის რეკომენდაციად და როგორც ვისმენთ სახალხო დამცველის რეკომენდაციების შესრულებას, ისევე მოვისმინოთ მათი შესრულება. შესაბამისად ჩვენ ვადებში უნდა გავწეროთ ყველა ეს რეკომენდაცია და უნდა ვიცოდეთ, როდის შეიძლება უკვე ამ რეკომენდაციის შესრულებაზე ვისაუბროთ. ამდენად ყველა ის მოსაზრება, კრიტიკული შენიშვნა, რაც დღეს ჟღერდება საბოლოო ჯამში, ეს თქვენ რა პოზიციაც არ უნდა დაგვიფიქსიროთ, ჩვენ მაინც ჩამოგიყალიბებთ ამათ რეკომენდაციების სახით და მაინც შემოგთავაზებთ და მაინც ამ რეკომენდაციებზე ავიღებთ მერე კონტროლს და შესაბამისად ეს არის ის სამუშაო ფორმატი, რომლის პერიოდშიც უბრალოდ ხდება მოსაზრებების გაცვლა და კატეგორიულ პასუხებს ამ ეტაპზე არ ცვლოდებით, იმიტომ რომ იმ რეკომენდაციას მაინც ექნება თავისი როლი უკვე კომიტეტის მხრიდან ხარდაჭერ რეკომენდაციებს გულისხმობ. შესაბამისად ახლა შეგიძლიათ ეს შენიშვნები უბრალოდ ასე ჩაენიშნოთ და გავაგრძელოთ ამაზე ჩვეულებრივად დისკუსია. ვოტო უბრალოდ ერთი დამატება მინდოდა, რადგანაც ორი პირის მიერ იყო მოკლედ ეს დასმული სპეციალიზირებულ სამსახურებთან დაკავშირებით, რომ რატომ ეწინააღმდეგება შინაგან საბჭოს სამინისტროს კატეგორიულად. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ დაჯობია, რომ დატრენინგებულმა პოლიციელმა მოახდინოს რეაგირება. რა თქმა უნდა, დატრენინგებული პოლიციელი მოახდინოს რეაგირება ძალადობის ფაქტზე. არაერთხელ ვთქვით ჩვენ, რომ ორ-ორი პოლიციელი გამოყავით, ქალი და მამაკაცი, რომელიცაც უმის საუბნო სამსახურების დონეზე და ვინც რეაგირებას ახდენს, რა თქმა უნდა, მათ ტრენინგი გავლილი აქვთ. ანუ ის, რომ დაუშვათ შესაბამისი კვალიფიკაცია არ ექნება, ეს პრობლემა მოხსნილი იქნება. რაც შეეხება რვაკაციან ჯგუფს, ახლა სპეციალიზირებული სამსახური ჩამოყალიბება ჩვენ ცოტა სხვანაირად გვესმის. სპეციალიზირებული სამსახური ჩამოყალიბება გვესმის იმ დაგვარად, რომ თვითონ განახორციელებს რეაგირებას, თვითონ განახორციელებს დაუშვათ გამოძიებას, ორდერების გაცემას. რა თქმა უნდა, აქედან გამომდინარე გითხარით, რომ ის უფრო მეთოდი და მიდგომა, რაც ჩვენ გვაქვს შემუშავებული, უფრო ალბათ სწორია, იმიტომ რომ უფრო მეტი ხალხი ყოს ორგანიზებული, ჩართული აი ამ პრობლემის წინადადებ ძოვლის საქმეში. რაც შეეხება რვაკაციან ჯგუფს, ფაქტობრივად ეს რვაკაციან ჯგუფი არის თუნდაც იგივე კომისია, რომელიც არის შინაგან საბჭოს სამინისტროში შექმნილი და კომისიის სამდივნო, რომელიც პრაქტიკულად ესეთ ოპერატიულად ერევა, გადიან კონსულტაციებს, მათ შორის თუ იურიდიული სამსახურის დახმარებას დაჭირდება კვალიფიკაციის კუთხით, რეკომენდაციების კუთხით, ჩვენც ვეხმარებით, რა თქმა უნდა. ანუ ის, რომ დაუშვათ, არ ქონდეს სათანადო რეკომენდაცია პოლიციას, თუ როგორ უნდა მოიქცეს ამა თუ იმ кейსთან დაკავშირებით, ესე არ არის.
და გარდა ამისა, იცით თქვენ რომ რეგიონებში ჩამოვაყალიბა ჩვენ ესეთი ოპერატიული ჯგუფები, მაღალი თანამდებობის პირებისგან დაკომპლექტებული, რომლებიც განსაკუთრებულ ცოდნას ფლობენ მოკლედ ოჯახის ძალადობის საკითხებთან დაკავშირებით და მათთანაც შეუძლიათ რეგიონების მიხედვით უკვე კონსულტაციების გავლა უბნის ინსპექტორებს, პატრულის ინსპექტორებს და მათგანაც შეუძლიათ უკვე შესაბამისი ინფორმაციის მიღება. Ну, ძალიან ბევრი თემები იყო დასახელებული, ამიტომ ძალიან საკმაოდ ცვლად მოგვიწევს საუბარი და თავით ახ კომიტეტის ხელმძღვანელობას, რომ საკი ალბათ კიდე უფრო მეტად გავაგრძელებთ და საინტერესო თემებია თითოეული ის საკითხი, რომელიც თქვენს მიერ იყო დასმული. ეთილი ხა გადავიდეთ ახლა პარლამენტის დადგენილებით რეკომენდაციების შესრულებაზე. თქვენ გაქვთ 6 რეკომენდაცია და დავიწყოთ თანმიმდევრობით. დიახ, კი ბატონო, მაშინ მე დავასახელებ რეკომენდაციას და ძალიან მოკლედ შევესწრები, ამიტომ ფაქტიურად სამდენი ხნის განმავლობაში მაქსიმალურად მოკლედ ვესწრები, რომ ინფორმაცია მივაწოდო კომიტეტს და სახალხო დამცველის აპარატს და სახალხო დამცველს. პირველი რეკომენდაცია იყო ესეთი, რომ საქართველოს კონსტიტუციით გარანტირებული, ან სამსოს დაევალა საქართველოს კონსტიტუციით გარანტირებული საქართველოს მოქალაქეთა საქართველოსგან გასვლის უფლებიობა შეზღუდოს მხოლოდ საქართველოს კანონმდებლობით დადგენილი წესის შესაბამისად. ეს პრობლემა ზოგადად რომ პრობლემა არის, ჩვენ ძალიან კარგად გვესმის ამ პრობლემას ვაღიარებთ. Da, მინდა გითხრათ, რომ კანონმდებლობის გამჯობესების კუთხით მუშაობა დიდი ხნის წინ დაიწყო შინაგანსაკუთრებულ სამინისტროში. Შემუშავებულია საკანონმდებლო პაკეტი, მომზადებულია საკანონმდებლო პაკეტი, რომელიც რაღაც ბოლო დახვეწას გადის, ასე თქვათ, დამატებით კონსულტაციებს სხვადასხვა დაინტერესებულ უცხოებთან, მათ შორის სხვადასხვა უცხოელი ექსპერტებიც იყვნენ ამ პროექტის შემუშავებას ჩართულები და ეს მართლაც ჩვენ ვეთანხმებით აბსოლუტურად კომიტეტის პოზიციასაც, სახელმწიფოს პოზიციასაც, რომ ამ კუთხით კანონმდებლობა მართლაც საჭიროებს დახვეწას, იმიტომ რომ ის კანონი, რომელიც დღეს მოქმედებს, ის კანონი რა თქმა უნდა არ არის იმ პარამეტრების, იმ სტანდარტების კანონი და რომელიც შეიძლება იქნას გამოყენებული შინაგანსაკუთრებულ სამინისტროს უსაფრთხოების სამსახურების მიერ სხვადასხვა საფრთხეების პრევენციის მიზნებისათვის. ასე რომ ეს კანონპროექტი, ჩემი ინფორმაციით, უახლოეს პერიოდში წარედგინება პარლამენტს სავარაუდოდ საგაზაფხულო სესიის ფარგლებში და ფორმატში და საინტერესო იქნება, რა თქმა უნდა, და ალბათ მოვითხოვთ და ვთხოვთ ყველას ამ კანონპროექტის მხარდაჭერას, იმიტომ რომ ეს აუცილებელია და ვფიქრობ, რომ ძალიან საკმაოდ მაღალ სტანდარტებს შესთავაზებს კანონპროექტი, ვიდრე დაუშვათ იგივე სხვა ქვეყნებში არის იგივე საკითხებისადმი მიდგომა. შემდეგი რეკომენდაცია იყო მეორე, ესეთი, რომ საკუთრების გამოსახლებებთან დაკავშირებით მარეგულებელი ბრძანება არის 757, ნუ ამ საკითხებით დაინტერესებულმა პირებმა ეს ამ ბრძანების შესახებ და მისი ნომერი ზეპირად იციან და ამ ბრძანებით იყო გათვალისწინებული გარემოება, რომ და რეკომენდაცია მდგომარეობდა იმაში, რომ შინაგანსაკუთრებულ სამინისტროს უნდა განესაზღვრა სისხლის სამართლის საქმის წარმოების საფუძვლით საკუთრების უფლების აღგებლობისათვის ხელი შეშლის აღკვეთი ღონისძიების შეჩერების გონირული ვადა. ჩვენ ამ საკითხზე ძალიან ბევრი ვიფიქრეთ, ვიმუშავოთ კიდევაც და მინდა გითხრათ, რომ ეს ჩანაწერი, როდესაც გაჩნდა 757 ბრძანებაში, თავის მოტივაცია, თავის დასაბუთება ქონდა ამას, იმიტომ რომ თვითონ ზოგადად გამოსახლების თემატიკა, იცი თქვენ და ჩვენგან არ გესწავლებათ, რომ არის ძალიან სერიოზული რეპრესიული ღონისძიება, როდესაც ხდება მთელი პირის, ან ოჯახის, ან ოჯახების და უშათ ერთი მისი მუდმივი საცხოვრებელი ადგილიდან მოწყვეტა გამოსახლება და ამას დაკავშირებით მინდა გითხრათ ის გამოსტილება, რაც მე გამაჩნი ამ საკითხთან დაკავშირებით და პირდაპირ ჩართულებიც ვართ ამ თემატიკასთან მიმართებაში, იმიტომ რომ კონსულტაციებს გადიან ჩვენს დანაყოფთან მთელი ყველა საქართველოს მასშტაბით ყველა დანაყოფი. ძალიან ხშირად არის შემთხვევები, როდესაც მესაკუთრეები გვიან იგებენ, რომ მათი სახლი თურმე დოკუმენტი არის გაყალბებული და გამძება და როდესაც და შემდგომში გასყვისებული და უშეთ იპოთეკი დატვირთული, ყალბი დოკუმენტის გამოყენებით, მესაკუთრის ყალბი დოკუმენტის გამოყენებით, ანუ პირადობის დოკუმენტის გამოყენებით, ხშირია შემთხვევები, როდესაც ხდება ბინების და უშეთ იპოთეკი დატვირთვა
ან დაუშვათ გასკვისება და შემდგომში ეს ადამიანები იგებენ, ანუ კეთის ინდისიერ ნამდვილი მესაკუთრები იგებენ, გვიან როდესაც მიადგება პოლიცია, მიადგება უკვე ვიღაც მესამე პირი, რომელთან არანაირი შეხება არ ქონია, ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა იწყება გამოძიება. Da, ძალიან ბევრი ესეთ ფაქტთან ქონია ჩვენ საქმე, ხო? ეს შემთხვევაში ჩვენ ამ ბრძანების მიხედვით გვაქვს ეს ტიპი დაპირი დათქმა, რომ ამ შემთხვევაში ჩვენ წყვეთ გამოსახლების პროცესს. Tu შეწყდება გამოძიება, მაშინ რა თქმა უნდა ხელახლა განახდება მესაკუთრის ხელახალი მომართვის საფუძველზე, მაგრამ ნაჩქარობა გადაწყვეტილება შეიძლება გამოუწორებელი შედეგები მომდენ მიიყვანოს, იმიტომ რომ შეიძლება მოხდეს სამოჯახების გამოყვანა დაუშვათ და შეიძლება იმ მესაკუთრემ გაასხვისოს და გამსხვისებელი გახდეს კეთის ინდისერის შემძენი და დაზარალებული, ანუ გამოსახლებული ადამიანებმა ვერასოდეს ვეღარ დაიბრუნონ მოკლედ ის სახლი და მოუწიოთ დავა ისევ თაღლითთან, რომელიც არის გაკოტრებული, უქონელი და ამიტომ შინაგან სამეცნიერო ამ მიმართულებით, ამ საკითხებთან დაკავშირებით განსაკუთრებულ ყურადღებას იჩენს, ამიტომ ამ ნაწილში უფრო მეტი მოზომილი, დაფიქრებული და უფრო მეტი ისე იგი დასაბუთებული გაწყვეტილების მიღება გვიწევს ჩვენ. Tu შეიძლება შემდეგ რეკომენდაციაზე გადავალ, აქ მესამე რეკომენდაცია იყო 2012 წლებში მომხდარ ფაქტებთან დაკავშირებით, ეფექტური გამოძიების კუთხით იყო რეკომენდაცია, რომელიც შეეხება რელიგიური დაპირისპირების ნიადაგზე მომხდარ ფაქტებს. Მინდა გითხრათ, რომ თვითონ სახალხო დანაშაულის ანგარიშიო ჩვენ დეტალურად გავიარეთ ეს ნაწილი, ამოვკრიფეთ აბსოლუტურად ყველა ფაქტი, რომელზეც მითითებული იყო სახელმწიფოს რეკომენდაციაში და ამ თემაზე იყო საუბარი, თვითონ აქვე იყო საუბარი, თუ რა შედეგი, რა რეაგირება მოახდინა შინაგან საქმეთა სამინისტრომ, იგივე პროკურატურამ, თვითონ ფაქტთან დაკავშირებით ძალიან ბევრ შემთხვევაში, რომ დადგა განაჩენი, საქმე წარიმართა სასამართლოში, ამის რა თქმა უნდა ჩამონათვალი გვაქვს. ჩვენ გავაკეთეთ ამ ანგარიშის, ჩვენი შინაგან საქმეთა სამინისტროს ანგარიშის წერილობითი ასე იგი ფორმით ჩამოყალიბება, გამოგზავნეთ ადამიანის უფლებათა კომიტეტში, რა თქმა უნდა თქვენ გადმოგეცემათ, ან უკვე გადმოგეცათ და გაეცნობით ამ ანგარის, ამიტომ თითოეულ იმ ფაქტთან დაკავშირებით რეაგირებ ძალიან ზოგიერთ მათგანთან დაკავშირებით მიმდინარეობს გამოძიება, კვლავ ზოგი დასრულებულია სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნების არასებობის გამო. ეხლა ძალიან შოუს წავალთ ალბათ თითოეული ფაქტი რომ გავხსენოთ, იმიტომ რომ დეტალურად არის თვითონ შინაგან საქმეთა სამინისტროს წერილობით ანგარიში არის მითითებული ინფორმაცია, რომელიც დაუშვათ იგივე გამოძიების მიზნებს არ ასე იგი შეელახავს, არ დაარღვევს და ესეთი მოზომილი სახით არის ჩამოყალიბებული სწორედ ჩვენ ანგარიში და შემდგომში შეუძლია თავისი კომენტარიც და შეფასება გააკეთოს ახალ დამცველის აპარატმა. ამიტომ ამ კონკრეტულ საქმეებს ჯობია რომ თუ შეკითხვები იქნება შეგვიძლია შემდგომში დაუბრუნდეთ კიდევაც. მეოთხე რეკომენდაცია იყო გენერალური ინსპექციის დებულების იმ ნაწილის განსაიდუმლობა, რომელიც შეეხება გამოძიებას და გამოძიების წარმოების უფლებამოსილების განხორციელების წესს. ამას დაკავშირებით მინდა გითხრათ, რომ თვითონ ზოგადად გამოძიების უფლებამოსილება რომ გააჩნია გენერალურ ინსპექციას, ეს თვითონ საიდუმლო არ არის, იმიტომ რომ ეს უფლებამოსილება მას მინიჭებული აქვს შინაგან საქმეთა სამინისტროს დებულებით, რომელიც არის საქართველოს მთავრობის 327 დადგენილებით დამტკიცებული, ანუ ამ დაწყისში თვითონ ზოგადად ეს პრობლემა, დასაიდუმლობის პრობლემა, რომ საგამოძიებო შინაგან საქმეთა სამინისტროს გენერალურ ინსპექციას აქვს გამოძიების უფლებამოსილება, ზოგადად ეს საკითხი ისეც არ წარმოადგენს საიდუმლობას, მაგრამ ამაზე მე დამატებით მინდა გითხრათ, რომ ზოგადად შინაგან საქმეთა სამინისტროში დაწყებულია პროცესი ზოგადად დებულებების, მთელი რიგი სტრუქტურული ქვედანაყოფების დებულებების განსაიდუმლოების, რომელთაც ჰქონდათ თავისუფლად მინიჭებული სახელმწიფო საიდუმლოების გრიფი. უკვე განსაიდუმლოვდა ანტიკორუფციული დეპარტამენტის დებულება, მოიხსნა გრიფი და გამოქვეყნებულია და ნებისმიერ პირს შეუძლია ნახოს საკანონმდებლო მაცნეზე. დღეს ზუსტად გამოქვეყნდა ასე კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის, ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის დებულება და ასევე შეუძლია დაინტერესებულ პირებს ნახონ თუ რა არის სინამდვილეში მოკლედ ეს დებულება, როგორი დანაყოფებისგან შედგება, რა ფუნქციები გააჩნია, რა ამოცანები აქვს და შემდგომში იგეგმება რა თქმა უნდა გენერალური ინსპექციის დებულების განსაიდუმლობა და მას მოყვება ასევე სხვა დებულებებიც, ასე იმიტომ ეს თემა არაერთხელ იყო გაშკერებული შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ. ამდენად ეს პრობლემა რაც შეეხება გენერალური ინსპექციის საგამოძიებო საქმიანობის ბასთან დაკავშირებულ წესს და პროცედურებს იქნება სასარგებლო სახალხო დამცველის რეკომენდაცია. კლიანად მოხსნილი იქნება და უფრო მეტ ამ გეგმა შევასრულებთ გადაჭარბა.
Ხო, გამოიძიოს, შემდეგ რეკომენდაცია იყო მეხუთე ესეთი, გამოიძიოს სახალხო დამცველის წყუნებულთათვის კანონმდებლობით მინიჭებული უფლებამოსილების განხორციელებაში ხელი შეშლის ფაქტები. Am etapistuis rats me momatsoda informatsia chvenma shesabamisma organovebma kezot generaluma inspektsiam sagarejos fakti iqo mititebuli rom sakhudantsulis prevensiv jgupis tsarmadgenli ar sheushves sagarejos rayonis rayonul politsis samartveloshi da shemgomshi ragats mititebebits iqo ro titkos is datsinaurda shemdeg nu martemas ar shevekhebit am ფაქტთან დაკავშირებით შესაბამისი დისციპლინარული დევნა დაიწყო გენერალურმა ინსპექციამ და სამი პირის მიმართ იყო დისციპლინარული სახდელი შეფარდებული, ნუ ის პირები არ ყოფილან ახლა პასუხისგებაში მიცემული, მოხდა ესეთი ფორმით, ესეთი სახით ამ ინციდენტზე რეაგირება. მითითებული იყო ასევე რაღაც ორი ფაქტი სახუდამცურის წარმომადგენლებთან დაკავშირებით. ერთი იყო ბათუმში, იცით თქვენ ჩეჩენი ეროვნების მოქალაქე იყო დაკავებული და სამთყოფოში იყო გადაყვანილი და იყო ბრალდებული ეს პირი და ბრალდებულთან არ მოხდა სახუდანცოვის წარმომადგენლების შეშობა. თუმცა ჩემი ინფორმაციით, ამაზე წერილობით ინფორმაცია თვითონ, წერილობით ინფორმაცია გენერალურ ინსპექციაში არ შესულა. Da, მე ესეთი ინფორმაცია მაქვს ორ გენერალურ ინსპექციიდან. შეიძლება თუ შევიდა, ეს შეგვიძლია ცალკე გავარკვიოთ დამატებით. ანუ რამდენად აჰა, პასუხიც მიიღეთ. Კარგი, თაი ჩვენ პასუხი ვერ მივიღეთ, იმიტომ რომ ესაკითხი რომ დავსვით, მოკლედ ესეთი ინფორმაცია მოგვაწოდეს. Ну, ან ჩვენს დასკვნას თქვენ იცნობთ უკვე. Და კიდე იყო თბილისში თუ არ მეშლება, სადაც და მსგავსი ფაქტი იყო ადვოკატის ორთეჭალაში, შინაგსაქმთა სამინისტროს შენობაში ადვოკატის ესკი ბრალდებულ პირთან აშშობასთან დაკავშირებით შესაბამისი რეაგირება გააკეთა და იგივე ინფორმაცია გვაქვს აბსოლუტურად რომ და იგივე კი ბატონო, შემდგომში შეგვიძლია ამ თემებზე უფრო კონკრეტულად დავლაპარაკოთ. Და მეექვსე რეკომენდაცია შეეხება ოჯახ ძალადობის გამოვლენის თემას. Და რა ვიცი, ამ თემაზე პირველ ნაწილში უკვე საუბრეთ. ისეც მართლაც მე არაერთხელ ვთქვი და საყურადღებო ის იყო, რომ თავის დროზე რატომღაც ეს დარჩა ყურადღების მიღმა, როცა ჩვენ 2014 წელს ეს რეკომენდაცია შევიტანეთ. აკლები ყურადღება იყო გამახვილებული საზოგადოების მხრიდან მაშინ როცა ეს იმ ანგარიში 2013 წლის ანგარიში უკვე საკმაოდ დიდ ადგილს იკავებდა სახალხო დამცველის ანგარიში და ამაზე მუშაობა უფრო ადრე დაიწყო. რადგან ამ საკითხზე უკვე პირველ ნაწილში ისაუბრა მოხსენებელმა, ექნებ კითხვებზე გადავიდეთ და პირველი ბატონი უჩასმინდა მივცე შესაძლებლობა რომ დასვას კითხვა. დიდი მადლობა ბატონო ზვიად. Ჩვენ დღეს მივიღეთ ანგარიში, სამინისტროს ანგარიში სახალხო დამცველის რეკომენდაციების შესრულებასთან დაკავშირებით. ჩვენ მას დეტალურად გავეცნობით, თუმცა ეს გადავხედე ზოგადად და რამდენიმე კითხვა მაინც გამიჩნდა, რაც შეეხება კონკრეტულად და გადავალ უშუალოდ ამ კითხვებზე. პირველი ჩემი დაღნიშნო რომ საქართველოსთან გასვლის უფლებასთან დაკავშირებით მესმის რომ ეს მოსაცდებელია და თქვენ ისაუბრეთ რომ ეგ იქნება კონკრეტული ცვლილების განხორციელება კანონში, მაგრამ არის კონკრეტული ფაქტი, რომელიც ყველასთვის ცნობილია, როდესაც საქართველოს მოქალაქე 15 ჯერ ცდილობდა საზღვრის დატოვებას და მას ამის საშუალება არ მიეცა. ეს არის სწორედ საიხან მუზაევის საქმე, რასთან დაკავშირებითაც პასუხიც არ გვაქვს შინაგან საქმეთა სამინისტროსგან მიღებული და ჩვენი რეკომენდაცია, რომელიც რამდენიმე თვის წინ იყო მომზადებული, ასევე უპასუხოდ არის დატოვებული და ეს კიდევ ერთხელ მეტყველებს, რომ ეს პრობლემა რეალურად დგას, აქ არ არის საუბარი უცხოელებზე, საუბარი არის საქართველოს მოქალაქეებზე და ეს შეზღუდვა, რა თქმა უნდა, აქედან გამომდინარე, ჩვენ არ ვიცით რამდენად კანონის ფარგლებში მოხდა ამ უფლების შეზღუდვა და ასევე კონკრეტული განცხადები გვაქვს, როდესაც საქართველოში შემოსვლის უფლების შეზღუდვა ხდებოდა და ზოგადად ვფიქრობ, რომ ნამდვილად ეს საკითხი არის ერთ-ერთი საკმაოდ სამწუხარო ტენდენცია, რომლის რეგულირებაც აუცილებელია საკანონმდებლო დონეზე, მაგრამ მეორე მხრივ რიგ შემთხვევებში ჩვენ პასუხი არ ქონდა თუ რის საფუძველზე ხდებოდა ამ უფლების შეზღუდვა. რაც შეეხება გენერალური ინსპექციის დებულების განსაჯაროებას და კრიფის საიდუმლოს მოხსნას, ამაზე უკვე ისაუბრეთ. მე იმედი მაქვს, რომ მანამდე სანამ მოხდება ჩვენი ახალი ან 2014 წლის ანგარიშის წარმოდგენა, მანამდე ეს კრიფიც იქნება მოხსნილი. წინამდე შემთხვევაში რა თქმა უნდა მოგვიწევს ამ რეკომენდაციის გამეორება ახალ ანგარიშში. ადგილანც მნიშვნელოვანია, რომ სწორედ ამ უწყებას, კონკრეტულად ინსპექციის დებულებას მოეხსნას ეს კრიფი.
რომელიც გამოძიების წარმოების უფლებამოსილების განხორციელების წესს ადგენს განსაკუთრებით. და ეს არის სწორედ ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის. რაც შეეხება სახელმწიფოდამცველის წმუნებულთათვის კანონმდებლობით მინიჭებული უფლებამოსილების განხორციელებაში ხელის შეშლის ფაქტებს, იყო რამდენიმე ასეთი სამწუხარო შემთხვევა და მხოლოდ დისციპლინური იგივე სამსახურებრივი შემოწმების შედეგად რიგ შემთხვევებში ჩვენთვის ცნობილი გახდა შედეგი, რიგ შემთხვევებში ჩვენთვის უცნობი იყო შედეგი, თუმცა სამწუხაროდ აქ მხოლოდ სარეკომენდაციო, ასე ვთქვათ, ბარათით შემოიფარგლა გენერალური ინსპექცია და არ იყო უფრო სხვა შედარებით უფრო მკაცრი დისციპლინური სახდელი დაკისრებული. რაც შეეხება გამოძიებებს, თქვენი საუბრეთ იმ მიმდინარე გამოძიებებზე, რომლებიც ეხება ადამიანის უფლებების დარღვევის ფაქტებს, განსაკუთრებით ეს საუბარი არის 2012-13 წლებში მომხდარ ფაქტებს, რამდენიმე რეგიონში არც ერთ ფაქტთან დაკავშირებით სამწუხაროდ ჯერჯერობით შედეგი არ არის დამდგარი. ანუ გამოძიება, როგორც მე ვიცი, მიმდინარეობს ყველა აღნიშნულ საქმესთან დაკავშირებით, მაგრამ ჯერჯერობით არ არის არც ერთი საქმე დასრულებული. აქედან გამომდინარე, მე უფრო კონკრეტულად მაინტერესებს, რომ მითუმეტეს, როდესაც საუბარი არის რამდენიმე საქმეზე, რომელიც 2012 წელს, 2013 წელს, ანუ საკმაოდ დიდი ხნის წინ მოხდა, ეს ინფორმაცია და ფაქტები არის საკმაოდ დიდი ხნის, რამდენი ხანი შესაძლოა გაგრძელდეს, ასე ვთქვათ, ამ კონკრეტული ფაქტების გამოძიება. და კიდევ ერთი იგივე კითხვა დაუსვი მთავარ პროკურატურას, რადგან პარლამენტის რეკომენდაცია მდგომარეობდა იმაში, რომ სწორედ პროკურატურას გაეგრძელებინა გამოძიება 2012 წლის 28 აგვისტოს ლოპოტას ხეობაში ჩატარებული სპეცოპერაციის შედეგად გარდაცვლილ პირთა საქმეების გამოძიებასთან დაკავშირებით, თუმცა გამოძიება კვლავ მიმდინარეობს თქვენს უწყებაში. და მაინტერესებს ამ შემთხვევაში, რატომ არ შესრულდა საქართველოს პარლამენტის რეკომენდაცია, რომ გამოძიება სწორედ მთავარ პროკურატურას გაეგრძელებინა. და რამე სიახლე თუ არის გამოძიებასთან დაკავშირებით. თუ სხვა კითხვებიც არის, ერთად მოვისმენოთ და შემდეგ არ არის ესე რომ შევძლებ. ბატონო, თქვენის ნებართვით ბოლო კითხვიდან დავიწყებ, რა თქმა უნდა, მწვავე საკითხია და საინტერესო საკითხი მთელი საზოგადოებისთვის. ეს რეკომენდაცია, მოკლედ, მე სიღრმეებში არ იყო შინაარსობრივი სამისტოს მიმართ დადგენილი, გამოტანილი, თუმცა იყო, რა თქმა უნდა, ეხებოდა ზოგადად სახელმწიფო ორგანოებს, თუმცა პარლამენტის დადგენილებით განსხვავ რეკომენდაციებში არ იყო განსაზღვრული შინაარსობრივი სამისტოს მიერ შესრულებული რეკომენდაცია. და თქვენ მოგეხსენებათ, რომ საგამოძიებო ქონდებარეობის საკითხებს წყვეტს პროკურატურა საფრთხო კანონმდებლობის ფარგლებში, ამაზე ნაწილობრივ თვითონ ისაუბრეს, თუმცა კითხეს, რომ უფრო განგემარტათ, უფრო სწორედ, რომ უფრო ცლად შეიძლება ამ საკითხებზე ინფორმაციის მიღება, ალბათ ისე სახელმწიფო შეუძლია უფრო ცლად მიიღოს ისო პროკურატურის და გამოძიების წარმოებელი პირების მხრიდან. ამიტომ ამ თემაზე მე ვეკითხეთ ვერაფერს. რაც შეეხება გასული სუფლების შეზღუდვას, აქ კონკრეტული და აბსოლუტურად კიდერთხა გავემეორებ ჩვენს მსაჯულს, რომ კანონმდებლობის დახვეწა არის აუცილებელი, ის კამარეგულებელი კანონმდებლობა, რომელიც დღეს მოქმედებს პრობლემებს ქმნის იგივე მოქალაქეებთან მიმართებაში, პრობლემებს უქმნის ასევე სამართლდამცავ ორგანოებს, იმიტომ რომ არის ძლევა შესაბამისად უფრო ფართოდ პრევენციული ღონისძიების გამოყენების შესაძლებლობას. არ მინდა კონკრეტულ და პრინციპში ამას დაკავშირებით დავა მიმდინარეობს, თქვენიცით, დასახელდა ამ პიროვნების გვარი და სახელიც და მიმდინარეობს დავა პირველი ინსტანციაში. სასამართლო მიიღო გადაწყვეტილება, გასჩივრებული არის შინაგსებთან სამწოს მიერ სააპელაციო ინსტანციის სასამართლოში, ანუ სააპელაციო სასამართლოში და სასამართლო შედეგებს, რა თქმა უნდა, უნდა დავალოდოთ. თუმცა კიდევ ერთხელ დავაფიქსირებ, რომ ეს რეკომენდაცია სასახად მხედველობაში მეკრეს მიიღებული და უნდა მოხდეს კანონმდებლობის დახვეწას სრულყოფა, რომ შემდგომში არ მოხდეს და უშათ გარკვეული პრობლემები შექმნა მითუმეტეს საქართველოს მოქალაქეების მიმართ. წმუნებულთათვის ხელის შეშლის ფაქტებზე იყო თქვენი შემდეგი შენიშვნა, შეკითხვა, რომ მხოლოდ სარეკომენდაციო ბარათებით ხდება შემოფარგლა და ეს თვითონ გენერალური ინსპექციის შესაძლებელია, შემდგომში უფრო დიდი ყურადღებას დაეთმობა თვითონ ამ პრობლემატიკას. მე ჩემს მოხსენებაში ამ რეკომენდაციის შესრულებასთან დაკავშირებით არ მითქვას, თუმცა თქვენ იცით, რომ ჩვენ გამოვეცით მითითება
Mengonu iti tkonda informirebuli zandebit, amiti tebasten dakavshirebit rom, to zalen berben politsioma titona ariqo informirebuli saxo datsuli sigio prevensiuli jgupi sigio saxo datsulis tsarmadgenlebis uplebamusilebis gansazgro dokumentebtan dakavshirebit, anu rani mushis dokumentebi gamoiqnereba tkveni mkhridan, anu es iqo tu ara is dokumenti romitats unda is politsieli vadebuli iqo rom territoriaze sheeshvat konkretuli tsarmadgenlebi. Amaze, atunci când ce miti teba că am obținut miti teba și tânda urte, când gomșii miuva colet măglatiz nimușe biron, ele poliției este somelit, romesa cecheba, măcala că da, scuă, uplemosi pilita, și în exact asta am stat șeino, băși șesula, gazului săcit chebze, metoa ureo, băda șesul am scăzut cu tulbis mireba, ele este tipiri, cu simpormire boli, cu ele mai reglementire boli, documente tânda că ușire biti. Acum da, mama te paim să citeam dacă au șerbit romelit, mune bule vizita și eu baseche, bo dau tajala și constructorul RTL și dana copșist. Ored, mine ai da mermohel, da gada cu atele vismim rebi sa se numește cu identificire, ba, ored amit omat gaița, sa ha hodam solis mire, sa gadi hasiatis recomandația, în bune brevia, instrucția copilii comice molit și în acasă cu mentea sa amenistosti teul tanem romlistus, sa ha hodam solis upleba musile beptan dacă au șerbit. Am denad, rogorceseti recomandația. Comentarii sunt în adevăr de bizar de genul și negând să cumete să ministrul mi-martușu alu tarmoxta angarișii aici să caise chemtreva romelis tapixirat bune bula bismierda chemde caise zogadi xasiatis recomandarii romelis bune brevet cu însmier și asule bule icne. Te dăm alubă da zustă bistuș taurie și asule bule. Alubă mîm din are pactebze ico sau barin asele concretu pactebze amazi ce gulia chem gomși abat tăcere va. Ceglibă upro detaliul ată titonam religiuri nici nu smiche duitat armă bu pactebze upro s-o copil informații smit zode ba igiu comitete istu sigiu sa xodam soli istu is magalitat cem sa xotase bu informații tratum ceglibă cei anul de budez gamuzie ba itit cu erob teliri sa gamuzie mu cate bicias dar belia tanasha utanek au shire bi dasa kitria autsle sa ceglibă mu itros tom taikit hol mutz mebi teoric sacmeutan dacă auși repita, auși mutzmeebi, romlubiți piguri de pten, amatul ima sisli samarti sacmeși, arim opevian sacartos teritoriu, ze, es ca să cumpere tiheba, schimb musulmanta, ținam de gara, zgarul, mukedeb, iam, nici nu smihe duce, din kmedeb, pten dacă auși repita, scop, camuzi, stat zelen, mișovania, titon sagamuzi, borganusti, stomis, adamiene, bitai, kitron, romlubiți, ușolot, ihonam, procese, bismom, strepire, bita, amut, evitaris. Șeșere boli vergeți cu toarea, mi bine are obscamuzeu, magram. Auzilebeli am xachis dacit xua, imod modsme pire bis dacit xua. Romelimat uprometi nateliu nam opinu, nam sisli samarti sakmebis. Vese tip mizazi dacit xachile da, nu pakte bis sakmaud peuri iqo. Celani, uziani, samtet qaro da, nu tito paktan dacă auzi da, cire din informații angarist armut genliu, tumca, cion şegulia upro detaliu informația, şine ca sapte samestor şit şegulia rob, şoptet gauia rob, upro s-o copil informația magat zodat cu un rachte ba, amas dacă auzi şegulia giu, comitetis parleb şi moxtes, am informații cu un tis mod zodeba. Înse şi sulesi co, visit cu atsmin doda. Mocle comentarii mi-a găvat etwas săcartolos măcala că e bistuiș săcartolos teritoriul dat obestând dacă aușire bolsa că trebuie să te cunți cu trom canon proiecte iar și mușaie bolde. Zilem nișnulovani iar istram să calxotam toli separat să. Chiar mi-au tăiat pete srotau cu aicne băs să bolă versiat cu nim chridan ram țuani comentarii bis momzade bășe uțlot. Da mas xasus avem mitorom. Nazili, scăuzi situația, bisrodi, romeli cehe, basakartul, șemosului suple, bas tunda, suscoc, mismokala, ke bisatus, itualist ineps, iset, cenat, reps, roborcer, scoat, sahamci po usapt, hoeba, sahamci po interesi, magram sam tuharod, aigivi am scăuzi șem, hoebis, practic, as tu, gavitualist, da sahahodam, soli separat, ciara, erti, sakmi, aris, eseti, da sahamartul, ciara, erti, davam im dinare, obsam sakmebze, hirșem, hoeba, șinagan sakmi, da sam ministru,
მხრიდან არ ხდება დასაბუთება კონკრეტულად რა ფაქტობრივი გარემოებები არის ის, რაც წარმოადგენს სახელმწიფო უსაფრთხოებას და უშიშრობას, არამედ ზოგადად მხოლოდ ამ ტერმინის გამოყენებით ხდება ხოლმე უარის თქმა. რაც პრობლემური არის და იმ შემთხვევაშიც კი, თუ კი მსგავსი რეგულაცია იქნება ჩადებული, ვთქვათ, იგივე საქართველოს მოქალაქეებისთვის ქვეყნის დატოვების შემთხვევაშიც, ეს აუცილებელი არის იყოს დასაბუთებული და ყოველთვის მხოლოდ ესეთი ზოგადი მითითებით არ შეიძლება და დაუშვებელია. ის მით უმეტეს საქართველოს მოქალაქეებისთვის ქვეყნის დატოვების უფლების მიცემა და იგივე პრობლემა, როგორც უკვე აღნიშნე, ეს სახალხო დამცველის 2013 წლის ანგარიში იყო შესული, მართალი არ იყო ეს პარლამენტის რეკომენდაცია დადგენილებას შეტანილი, მაგრამ ეს რეკომენდაცია ასევე დარჩება 2014 წლის დიდი ალბათობით საპარლამენტო ანგარიში, იმიტომ რომ ეს პრობლემები კვლავ გრძელდება და საჭიროებს დარეგულირებას არა მარტო საკანონმდებლო დონეზე, არამედ პრაქტიკაში. აუცილებელი არის, რომ ყოველი ესეთი შემთხვევა უარის თქმის იყოს დასაბუთებული და მხოლოდ ესეთი ზოგადი მითითება არ კეთდებოდეს. და კიდე ერთი მოკლე საკითხი, რაც შეეხება 757 ბრძანებას საკუთრების ხელშეშლის აღკვეთის ღონისძიებების გამოყენებასთან დაკავშირებით. სამწუხაროდ, რა თქმა უნდა, ჩვენთვის ცნობილია ისეთი ფაქტები, რომელიც თქვენ დაასახელეთ, როცა ბოროტად ხდება უფლების გამოყენება ზოგჯერ, ვთქვათ, მესაკუთრეების მხრიდან. მაგრამ ჩვენს ანგარიში და საუბარი იყო ისეთ შემთხვევებზე, როდესაც პირიქით იყო, ანუ გაჭიანურება ხდებოდა სისხლის სამართლის საქმეების მიმდინარეობის გამოყენებით, აი შეიძლება ითქვას კანონიერი მესაკუთრეებისთვის ამ უფლების სარგებლობის კუთხით. და ამიტომ რეკომენდაციაში მითითებული იყო, რომ გონივრულ ვადაზე იყო ყურადღება გამახვილებული და არა ის, რომ ყველა სისხლის სამართლის საქმე არ შეიძლება იყოს გამოყენებული, ვთქვათ, ესეთი გადადების ანუ გამოსახლების პროცესის შეჩერებისთვის. ამიტომ გონივრული ვადა არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში სწორედაც რომ სისხლის სამართლის საქმეებს დასაბუთების გარეშე ბუნებრივია სისხლის სამართლის საქმე გრძელდება, შეიძლება რაღაცა წლების განმავლობაშიც კი, მაგრამ ჭირდება გონივრული დასაბუთება. რატო არის აუცილებელი? იმიტომ რომ ჩვენ ქონდა შემთხვევები, როდესაც ყოველგვარი ხანდაზმულობის ვადის გასვლის შემთხვევაშიც კი, კონკრეტული გაყალბების ფაქტთან დაკავშირებით, მაინც გრძელდებოდა გამოძიება და გამოსახლების პროცესის ამ გამოძიებაზე მითითებით იყო შეჩერებული. ამიტომ აი ეს არის პრობლემური საკითხი. იგივე შეეხება ამ ბრძანებასთან დაკავშირებით, როდესაც ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო არ ხდება გამოსახლების პროცესი. და ესეთ საქმეებშიც ჩვენი რეკომენდაცია იყო, რომ გონივრულ ვადაზე ყოფილიყო ასევე აქცენტი, იმიტომ რომ ასევე სამწუხაროდ ბოროტად ხდება გამოყენება მოქალაქეების მხრიდან ეს ჯანმრთელობის პრობლემაზე მითითები და წლობით შეიძლება სხვადასხვა ადამიანის კი დაგხვდეთ ჯანმრთელობის პრობლემის გამო კონკრეტულ სახლში მოთავსებული და ეს აფერხებს გამოსახლების პროცესს და საკუთრების უფლების დარღვევის დარღვევა შეიძლება გამოიწვიოს. კანონ პროექტს, როდესაც საბოლოო სახეს მიიღებს კანონ პროექტი და ყველა პოზიცია შეჯერდება ამ პროექტთან დაკავშირებით და ჩაითვლება, რომ ეს ნამდვილად ის პროექტია, რომელიც შეიძლება თამა წარადგინოს პარლამენტ შემდგომი განხილვებისთვის, რა თქმა უნდა, ჩვენს მიერ სიამოვნებით იქნება შემოთავაზებული თქვენთვის და რა თქმა უნდა, ეს საზოგადოებრივი განხილვის და ფართო განხილვის თამშიობების საგანი უნდა გახდეს და ვიმედოვნებ, რომ იქნება მხარდაჭერილი და იქნება სწორედ იმ დემოკრატიულ პრინციპებზე, ღირებულებებზე დამყარებული ეს კანონ პროექტი, რომელიც გათვალისწინებულია კონსტიტუციით და კონსტიტუციით გათვალისწინებული საფუძველი არსებობს. ანუ აქ ზოგადად რომ მიუღებელი იყოს, ანუ საქართველოს მოქალაქეთა საქართველოდან გასვლის უფლების შეზღუდვის გამოყენება სახელმწიფო უსაფრთხოების და უშიშროების ინტერესებიდან, ასევე დანაშაულის მიმდინარეობის ინტერესებიდან გამომდინარე, ზოგადად ეს შეზღუდვა კონსტიტუციური უფლება, კონსტიტუციური რეგულაცია, უბრალოდ ამას ჭირდება საკანონმდებლო დამატებით უფრო მეტად ჩაშლა, გამყარება და უფრო მეტი კონკრეტიზაცია. დასაბუთებაზე იყო. რაც შეეხება უცხოელებს, ძალიან მოკლედ ვიტყვი, რომ საქართველოს მოქალაქეთა კანონმდებლობისგან მარეგულებელი შესვლა-გასვლის მარეგულებელი კანონმდებლობისგან განსხვავებით, უცხოელთა სამართლებრივი მდგომარეობის კანონში მდგომარეობა უფრო, ასე ვთქვათ, კარგად არის, იმიტომ რომ იქ ეს გარემოება უფრო მეტად არის კარგად ჩაშლილი. სახელმწიფო უსაფრთხოების წინაშე არსებული საფრთხეები, ასევე ტერორისტული, ექსტრემისტული საფრთხეები უფრო კარგად არის გაწერილი. რაც შეეხება დასაბუთების საკითხს, დასაბუთება, იცით, რომ
ინადრობებთან და ვიზებთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, ჩართულია შინაგანსაკუთრებულ სამინისტრო და ვინაიდან ეს საკითხები არის სახელმწიფო საიდუმლოების შემცველი, შესაბამისად დეტალური დასაბუთება, რა თქმა უნდა, სერვისების განვითარების აგენტოს არ მიეწოდება, მაგრამ როდესაც მხარეები ასე ჩივრობენ უკვე მიიღებულ გადაწყვეტილებას სერვისების უარს, ასე თქვა, შემდგომში ხდება მხარეთ ან მესამე პირებად ჩართვა დაუშვათ შინაგანსაკუთრებულ სამინისტროს წარმომადგენლების და სწორედ სასამართლოს განხილვის ფორმატში ხდება დეტალური დასაბუთება, თუმცა იმ დასაბუთებას ადებს სახელმწიფო საიდუმლოების გრიფი და იქ არის ახსნილი თუ რატომ რამ განაპირობა სახელმწიფო უსაფრთხოების ინტერესებიდან გამომდინარე ამა თუ იმ პირთან დაკავშირებით ამ შეზღუდვის გამოყენება. მოკლედ მექანიზმი არის ესეთი. და მინდა გითხრათ, რომ საერთაშორისო პრაქტიკა უცხოთ უცხოელებთან დაკავშირებით რაც შეიძლება ვიზებს, იცით თქო, რომ მაინც და მაინც ადგილზე დიდი დასაბუთებულობით არ ხდება ესეთი დასაბუთება, ეს არის საერთაშორისო პრაქტიკა. თუმცა სასამართლოს კიდევ ერთხელ გავამოწმოთ, სასამართლო განხილვის ფორმატში შინაგანსაკუთრებულ სამინისტრო ყველანაირად ცდილობს, რომ მისი პოზიცია იყოს გამყარებული, არგუმენტირებული და სხვა შორის სასამართლო გადაწყვეტილებები თქვენ თუ ყურადღებას მიაქცევთ ეს სასამართლო გადაწყვეტილებებს, ყველა ესეთი უმეტესობა ყოველ შემთხვევაში ესეთი დავების არის ის გადაწყვეტილება სერვისების არის ძალაში დატოვებული სასამართლოების მიერ. სასამართლოების მიერ არის ძალაში დატოვებული, გარდა რამოდენიმე გამონაკლის შემთხვევისა, ესეთ შემთხვევებიც არის. როდესაც დაუშვათ არადამაჯერებლად თვლის სასამართლო იმ არგუმენტაციას, რომელიც კონტრდაზვერვის დეპარტამენტის მიერ არის ხოლმე წარდგენილი ხშირად. რაც შეეხება 757 ბრძანებას, უბრალოდ აქ რეკომენდაციაში პარლამენტის მიერ მომზადებულ დადგენილებაში მეორე მუხლის გქვე პუნქტში, უბრალოდ ბქვე პუნქტში, აქ პირდაპირ ესეთი მითითება იყო გაკეთებული, რომ ცვლილება შეიტანოს შინაგანსაკუთრებულ სამინისტრომ აი ამ ბრძანებაშიო და განსაზღვროს გონირული ვადა. თვითონ ბრძანებაში გონირული ვადის განსაზღვრა იქნება პრაქტიკულად შეუძლებელი. ბრძანებაში შეტანილია ცვლილება და თუ ესეთი გარემოება იქნება და თუ დადგენილია და აშკარად დაუშვათ იმის ნიშნები არსებობს, რომ თუმცა ეს გამოძე რა თქმა უნდა ჯამში სასამართლო უნდა თქვას, მაგრამ ყველანაირი საგამოძე მოქმედებით არსებული ფაქტობრივი გარემოებები და მტკიცებულებები დადგენილია, პირი აღიარებს ის მე ჩადენი დანაშაულს, მაგრამ გასკვისებულია სხვა პირზე, რომელიც ასახლებს და რომელიც შეიძლება კეთის ინდისია. ამ შემთხვევაში ჩვენ ვეუბნებით ან წვიტავთ გამოსახლებას, კიდევ ერთხელ გავამეორებ, თუმცა მხარეს არესპობა უფლება ნიტის გამოთხოვის. მას შეუძლია მიმართოს სასამართლოს, თუ სასამართლო გაიზიაროს მის პოზიციას, შეუძლია რომ დააკმაყოფილოს და დაევალება ამ შემთხვევაში. პოლიცია იქნება თუ საახსლებო, თუ საახსლებო გამოსახლებს. რაც შეეხება და ბოლო საკითხი, ჯანმრთელობის გომარობის მოტივით გამოსახლებების შეჩერება, აქ წერია ზუსტად კანონდე, იმიტომ რომ ძალიან კარგად უცხოს ბრძანება, გონირული ვადით ხდება შეჩერება. მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჯანმრთელობის მოტივით ხდება საერთოდ შეწყვეტა. ჩვენ ამ ბრძანებაში გავწეროთ როგორ, რომ ანუ აპრიორად ცნობის წარდგენა, რომ მე ავა თუ არ ან რაღაც მაწუხებს, ეს არ წარმოადგენს გამოსახლების შეჩერების გარემოებას, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ესეთი ადამიანი, ვისაც რაღაც გარკვეული ჯანმრთელობის პრობლემები გააჩნია. ეს თვითონ ადგილზე უნდა მოხდეს, რომ დაუშვათ როდესაც პოლიცია ახორციელებს ამ ღონისძიებას, უნდა თქვას გამოძახებულმა იქიმა, რომ ამ ადამიანს თუ ხელს მოკიდებთ, შეიძლება დადგეს, შეიძლება ამ ადამიანს გამოსახლებით გაუარესდეს. რადგანაც ფიზიკური მოქმედებებთან არის დაკავშირებული, ხო, რადგანაც პირი ნებაყოფილობით არტოვებს, იქ არის ნუ ხელი უნდა მოკიდონ, გამოიყვანონ და შეიძლება ამ ყველაფერმა გამოიწვიოს ლეტალური შედეგის დადგომა, შეიძლება ნუ გაუარესდეს ჯანმრთელობის მდგომარეობა, შეიძლება საერთოდ გარდაიცვალოს ადამიანი. ამიტომ ხდება გონირული ვადით შეჩერება, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ხდება საერთოდ შეწყვეტა. ანუ პოლიცია ვალდებულია, რომ შემდგომში კვლავ მივიდეს, ან შეიძლება დაუშვათ თუ სახლში არ შეიძლება მაგ შემთხვევაშიც მივიდეს, თუ სახლში არ იქნება და ანუ ფაქტობრივად სამყოფოში შეიძლება ამ შემთხვევაშიც გამოასახოს, ჩაატაროს ეს გონიძება. თუმცა ეს საკითხები საკმაოდ ისეთი პრობლემური გლობალური საკითხებია, ზოგადად გამოსახლების თემატიკა, ამაზე პარლამენტის მუშაობს იურიდიული კომიტეტში სპეციალური ჯგუფი არის შექმნილი, ამდანაც მე ვიცი და ამ საკითხებს ალბათ უფრო სიგნისეულად უნდა დარეგულირება. დაგვჩვენ რა მეკითხები თუ ამოიწურა. ესე თქვა შიშით ვკითხულობ. იმედი მაქვს რომ ამოიწურა, იმიტომ რომ მგონი ყველა დავიღალეთ მის მონაწილეები ვართ ამდელ კომიტეტის. გადაიწურა. ძალიან დიდი მადლობა ბატონ ზვიათ. მადლობა ყველას.
კომიტეტის წევრებს, სამუშაო ჯგუფის წევრებს და სახალხო დამცველს, ვთქვათ, ძალიან კარგი და მთელი თქვენი აპარატით გიხდით მადლობას, აპარატთან ერთად უბრალოდ და მგონია, რომ ძალიან კარგი და კონსტრუქციული სხდომა გამოგვივიდა დღეს. ესე 16-ში და 17-ში დავასრულებთ უკვე 16-ში და 17-ში ორშაბათი და სამშაბათი იქნება ბოლო საკომიტეტო მოსმენები რეკომენდაციებთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, და არა ბოლო. მადლობა ყველას ამ გამძლეობისთვის.